ეს გამოიწვია თუ ის არის ყველა ყველა არის ლაივში ვართ კაი და მე რა მოვწრიავ მოგესალმებით ეთერში პოდკასტი ვინ რა სითხოს დავბრუნდით სტუდიაში აქამდე ზუმის ფორმატით ვაგრძელებდი პოდკასტს დღეს ჩემი სტუმრები არიან გიორგი ჩიტიძე იურისტი და ლევან ღამბაშიძე მასწავლებელი ჩვენი სასაუბრო თემა იქნება ის რაც დღეს ჩვენს თავს ხდება ჩვენი ქვეყნის თავს ხდება ევროკავშირში ინტეგრაციის პარალელური ამბები და ძირითადად ვისაუბრებთ ისეთ კონცეფციაზე, როგორც არის დეოლიგარქიზაცია, ამ სიტყვის გამოთქმა ბევრს რაც უჭირს ამბოდროსაც უყურებ, მაგრამ მნიშვნელოვანი არის, რომ ვისაუბროთ რას ნიშნავს ეს სიტყვა სხვა ქვეყნებში როგორ ყოფილა და ასე შემდეგ. და ნუ არა მხოლოდ ამაზე ზოგადად მოლოდინები ჩვენ რა შეიძლება გავაკეთოთ და ასე შემდეგ. პირველი კითხვა რასაც დავსვა უკავშირდება ზოგადად აი ამ სიტყვის გაჩენას და ორივესთან გადმოვალ კითხვით. მაჩურის მითქმა წავიდა იმაზე რომ მარტო ჩვენ კი არა უკრაინასაც ჩაუწერეს ეს მოთხოვნა როდესაც საბჭო რა არის და კომისია მიიღო ეს რეკომენდაციები და მინდა რომ ეგავხსნათ რას ნიშნავს ეგ სიტყვა და მე გადავალთ უკვე სხვა თემებზეც. ლევან, დაგიწყო. კი ბატონო, პირველ რიგში მოგესალმები, მადლობა მოწვევისთვის. რაც შეეხება დეოლიგარქიზაციას, ეს რეალურად პირველად მოხდა საქართველოს კონტექსში, ეს სიტყვა შეთანხმება, ესე რომ ვთქვათ, ევროკავშირის მხრიდან და მართალია რომ სხვა ქვეყნებს არ მოლდოვა და უკრაინასაც, ვისაც კონდეს კანდიდატობაზე შეტანილი განაცხადი, მათთანაც იგივე ფორმულირება განმეორდა, ოღონდ ცოტა სხვა კონტექსტი და შინაარსით, ეს კარგად რომ ოხსნათ, მოლდოვისა და უკრაინის შემთხვევაში საუბარია იმ საკანონმდებლო აქტების იმპლემენტაციასა და აღსრულებაზე, რომელიც უკვე მიღებულია ორივე ქვეყანაში. უკრაინას ეს პრობლემა დიდი ხანია უდგას, რაც ქვია ოლიგარქების აქტიური ჩართულობა პოლიტიკურ პროცესებში, მათ შორის მედიების მეშვეობით, მათ შორის პირდაპირ პოლიტიკური პარტიების დაფინანსების კუთხით, ამიტომ უკრაინა უკვე ბოლო რამდენიმე წელიწადია განსაკუთრებით ზელენსკის ადმინისტრაციის პირობებში მიიღო მთელი რიგი საკანონმდებლო აქტები, რომელიც ახლა უნდა აღსრულდეს და პრაქტიკაში დაინერგოს. იგივე სიტუაცია გვაქვს მოლდოვაში, სადაც პრინციპში ძირითადად ერთი ოლიგარქი იყო პლახატნიკი, რომელიც ახლა ქვეყნიდან არის გაქცეული და დასანქცირებული, მათ შორის დასავლეთის მხრიდან და რომ არ განმეორდეს მომავალში იგივე სცენარი, იგივე პრეცედენტი, რაც ბლახატნიკის შემთხვევაში იყო, იმიტომ რომ მას ფაქტობრივად რამდენიმე პოლიტიკური პარტია ყავდა, წარმოდგენილი იყო პარლამენტში, აკონტროლებდა მედიას და ძალიან აქტიურად იყო ჩართული ამ პროცესებში და სამწუხაროდ საქართველოს შემთხვევაშიც გაჩნდა ეს ჩანაწერი, ოღონდ ერთი ნაბიჯით უკან ვართ ჩვენ, იმიტომ რომ ჩვენ არანაირი მექანიზმი, მათ შორის სამართლებრივი, ჯერ არ გვაქვს, ანუ ახალი არის ეს ესე რომ ვთქვათ ფენომენი ჩვენთვის, ჩვენი პოლიტიკური სივრცისთვის და ცხადია, რა თქმა უნდა, მე რეკომენდარებშიც ვნახე ჩვენ ვივიგულის ხმება პირველ რიგში ამ პროცესში, ხო, ამ პროცესში იგულისხმება ყველაზე მდიდარი ადამიანი საქართველოში, რომელსაც ემორჩილება მართველი პარტია, რომელიც არაფორმალური მართველია და ამაზე წლების განმავლობაში საუბარი იყოს. დღესდღეობით უკვე სამართლებრივადაც და პოლიტიკურად ცხადია ეს ტერმინი ჩდება უკვე რეზოლუციაში, ხო, ევროპარლამენტის მიღებული რეზოლუციაში, რომელსაც იმეორებს შემდგომ უკვე კომისია და ეს ნიშნავს იმას, რომ სწორედ ეს გავლენები, ეს ჭარბი გავლენა, რაც აქ ოლიგარქს პოლიტიკურ პროცესებზე, ეს უნდა, ესე რომ ვთქვათ, შეიზღუდოს, განეიტრალდეს და პოლიტიკურ სივრცეში, პოლიტიკურ კალაპოტში უნდა დაბრუნდეს პროცესი და ეს რეალურად არის ამოცანა, რომელიც საქართველოს სახელმწიფოს, ესე რომ ვთქვათ, დაეკისრა, თუ მას სურს სამომავლოდ ევროკავშირში ინტეგრაციის პროცესი დააჩქაროს, მიიღოს კანდიდატის სტატუსი და შემდგომ უკვე გაწევრიანებაზე გააკეთოს განაცხადი. ლევან, რამეს ვარ დამატებდი? შენ რა თქმა უნდა, ჩამოყალიბებული სიახლე არის, ანუ ახალი რამდენად არის, ანუ ჩვენ საქართველოს მოქალაქეები დიდი ხანია ოლიგარქიაზე საუბრობთ, მას შემდეგ რაც რეალურად ივანიშვილი მოვიდა ხელისუფლებაში და მოაწყო ის სისტემა, რომელსაც დემოკრატიულს ვერ არქმევ, სხვა სახელი ამას არ გააჩნია. ეს არჩევნების მაგალითად ერთ-ერთი მაგალითი ოლიგარქიის არის, როდესაც ხმის მების მოპოვება ხდება ძალიან დიდი ფულის მეშვეობით და ამხელა რესურსი, რაც ივანიშვილს აქვს, სხვა დიდარ ადამიანს საქართველოში არ აქვს ერთი მკვიდრი და არც ამენ არ იყენებს. ანუ მოსყიდვების შემთხვევები თუ რამე გვახსენდება არჩევნებიდან, უკავშირდება ქართულ ოცნებას და ეს უფრის პრობლემას დემოკრატიულ პროცესებს. იდეაში ოლიგარქია რატომაც არის ცუდი, ერთ-ერთი არის ის, რომ
საკითხს ვინ უნდა იყოს მართველი არ წვეთს დიალოგი, დისკუსია, რამე წელს წვეთს დიდი ფული და სამწუხაროდ დიდი ფულის წინააღმდეგ რაციონალური ბრძოლა ძალიან ჭირს ხოლმე, იმიტომ რომ ეს უკავში პირდაპირ უკავშირდება ადამიანების კეთილდღეობას, თუნდაც მომენტალურს, მაგრამ სამწუხაროდ ნახეთ ჩვენ ხო კარტოფილში გაცვლილი ხმები და გვიკრიტიკებია ეს მოვლენა და ვფიქრობთ რომ ეს არ არის ყველაზე სწორი რაც შეიძლება შეიძლება მომავალი გაცვალო კარტოფილში, მაგრამ იმ სიღარიბიდან გამომდინარე რაც ქვეყანა იმყოფება გასაგები, ანუ ახსნადი მაინც არის ეს და თუ ჩვენ გვინდა რომ ეს პროცესები კვლავ იყოს დემოკრატიული, მართლა ჩვენ გვეთქმოდეს რამე ამ სახელმწიფოში, ეს მოდელი უნდა ჩამოიშალოს და ეხა უბრალოდ ევროკავშირმა რაც გააკეთა, ანუ ოფიციალურად დაადასტურა ის, რასაც ჩვენ დიდი ხანი ამბობდით და ჩვენთვის ეს დახმარება არის გარკვეულწილად, იმიტომ რომ მარტო ბრძოლა ოლიგარქიასთან ქუჩის აქციები და რევოლუციების და გადატრიალების გზით შესაძლებელია, მაგრამ იქნება არსებობდეს გზა, რომელიც უფრო მთქვათ პოლიტიკურ შტატოვის პროცესებს და ნაკლებად ძალადობრივი იქნება და ამ შემთხვევაში ევროკავშირის დახმარება ძალიან მნიშვნელოვანი არის. ორივე სამი იქნება კითხვა, რადგანაც გიორგი შენც ახსენე მოლდოვის შემთხვევა, ხო, იქ რამდენიმე პარტია ყავდა ოლიგარქს. ანუ მინდა რომ ამაზე კითხოთ რა, ანუ წარმოდგენა ჩვენ ჩვენი ადამიანების ოლიგარქზე, ანუ პირდაპირ ესე ფულის ჩადება და ესეთი მარიონეტული წარმოდგენა რა შევქონას ხო ადამიანს. თეატრი ხო არ არის, სადაც ეს ვიღაც ტიპი არის, რომელიც რაღაცებს აკეთებს. არამედ აი სისტემა მინდა რომ დაახლოებით ახსნათ რა როგორი არის. მათ შორის ის რომ ფული მიდის არა მხოლოდ იმ ძალაში პოლიტიკურში, რომელსაც ძალაუფლება აქვს, არამედ სხვა პარტიებში, რომელიც რაღაცებს აკეთებენ იქ იმისთვის, რომ კონსოლიდაცია არ შედგეს და ასე შემდეგ. და აი კითხვაც ეგ არის, როგორ მუშაობს ოლიგარქია 21 საუკუნეში. და აი განსხვავდება თუ განსხვავებული მოდელები არის. ანუ თქვათ, ახატმიკი ვინც ახსენეთ, თავად იყო მართველი, შესაბამისად, ანუ ის პოლიტიკურ პროცესებში იყო, მაგრამ აგრეთვე თვითონვე იყო ოლიგარქი, ანუ ბიზნეს ასოციაციიდან მოვიდა ხელისუფლებაში და უშუალოდ იყო ის. ბიძინა ივანიშვილი რო წარმოვიდგინოთ პირველი 2012 წლის შემდეგ, როდესაც პრემიერიც იყო და თან მდიდარი ადამიანიც იყო. მაგრამ არაფორმალურად ჩვენთან, ხო, ჩვენთან უფრო რუსული მოდელი შეიძლება, მაგრამ პუტინის სუსტი პუტინის პერიოდში რო რუსული მოდელი იყო, უფრო იელცინი და მისი ოლიგარქები რო წარმოვიდგინოთ, როდესაც ყველა მიცის რომ თქვა არსებობს პოლიტიკური კლასი, არსებობს ძალიან დიდი, ანუ ოლიგარქები, რომლებსაც აქვს საკუთარი პოლიტიკური ინტერესები, ფინანსური და თითქოს ამორშორის კავშირი არ არის, მაგრამ პოლიტიკური კლასი აკეთებს, ასრულებს დაკვეთებს ოლიგარქიისგან. ახლა დღეს მაგალითად პუტინის ანუ რაც სახელმწიფო ძალაუფლება რეალურად, ანუ უფრო FSB-ს დაეფუძნა პუტინი, მას დაექვემდებარენ ოლიგარქები ერთგვარად, ანუ საკუთარი ოლიგარქები ყავს, რომლებიც ახლა დღეს სანქციების სიაში მოხვდნენ. რეალურად თვითონ არის თავარი ოლიგარქი და ხო, ამავდროულად თვითონ არის, მაგრამ მისი აურა ნაკლებად ბიზნესური არის რა, მას მაინც სხვა ამბიციები აქვს, მაინც პოლიტიკური რა, მაგალითად შეხვიდეს რუსეთის ისტორიაში როგორც მიწათა შემოერთებელი, ოლიგარქიის ინტერესი ნაკლებად არის ხოლმე, მაინც უფრო ფინანსურზე გადის რა. პუტინს ეს პოლიტიკური ამბიციებიც გააჩნია და რა თქმა უნდა კარგად ცხოვრება მასაც უყვარს. ხატი არის ოლიგარქიის ცნება არსებობს და კლასიკური დეფინიცია რაც არის იმას მიყვება, რაც არ უნდა სახეცვლილი მოდელები იყოს. ხო, ოლიგარქი არის მცირე ჯგუფის ხელში ძალაუფლების თავმოყრა, ესე რომ ვთქვათ რესურსების თავმოყრა, რომელიც მე აკონტროლებს ყველა ხელისუფლების ყველა შტოს და პლუს აკონტროლებს მედია, სამოქალაქო საზოგადოების გარკვეულ ნაწილს და ესე რომ ვთქვათ მობული ხოს, ანუ კარტელურ ქსელს აშენებს, ესე რომ ვთქვათ ოლიგარქია, სადაც უკვე აქვს მას შესაბამისი საყრდენები, როგორც ხელისუფლების მხრიდან, ასევე საყრდენები ბიზნესში, საყრდენები მედიაში და პრინციპში შეუძლებელია რომ მას ესე რომ ვთქვათ ებრძოლოს უბრალოდ იმ დემოკრატიული წესებით, რაც ვიცით ჩვენ ხო, არჩევნებზე მისვლა, გადარჩევა ხელისუფლების და შეიძლება ფაქტობრივად ოლიგარქია მიდის უბრალოდ იმ გზით, რითაც მიდიან სხვა ავტორიტარები, როდესაც აყალიბებენ ამ ეგრეთ წოდებულ თანამედროვე ტერმინს ელექტორალურ ავტორიტარიზმს. ხო, ელექტორალური ავტორიტარიზმი რა არის? რომ გააქვს არჩევნები, მაგრამ არჩევნები არის არა ხელისუფლების ცვლილების და ხალხის, როგორც ხელისუფლების წყაროს მონაწილეობის საშუალება პროცესებში, არამედ ინსტრუმენტი, რომ შეინარჩუნონ ძალაუფლება, ხო? ანუ გააქვს არჩევნები, მაგრამ შინაარსობრივად არ გაქვს. შესაბამისად, ეხა შეიძლება ოლიგარქი პირდაპირ მონაწილეობდეს ან არ მონაწილეობდეს, ხო? მაგრამ ის ავტორიტარად ყველა ვარიანტში ყალიბდება, ეს არის უბრალოდ დროის საკითხი, ხო? ამიტომ ეს მოდელები მე ძალიან ემსგავსება ერთმანეთს, უბრალოდ
განსხვავება ის არის თუ რა რესურსის ფლობელი არის ის ფორმალური თუ არაფორმალური მართველი და ვის ეყრდნობა იგი ხო მაგალითად ჩვენ გვაქვს მათ შორის ევროკავშირის შიგნითაც ხო ეს დასამალი არ არის ავტოკრატიული რაღაც გამოვლინებები ხო მაგალითად ორბანის უნგრეთი და ორბანი შეიძლება თვითონ არ არის ოლიგარქი კლასიკური დეფინიციით მაგრამ იგი ეყრდნობა ზუსტად იმ რესურსებს რაც გადანაწილებული აქვს მის გარემოცვაში ხო და ამაზე ძალიან ხშირად იწერება და ხშირი კრიტიკაა მათ შორის ევროკავშირის ხრიდან ხო შეგვიძლია ჩავთვალოთ რომ იგი პოლიტიკაში მყოფი, ესე რომ ვთქვათ, ფაქტობრივად ოლიგარქი გამოდის, ოღონდ რაღაც კლასიკური დეფინიცია არ აქვს. ამიტომ ძალიან ესე რომ ვთქვათ, იდღაბნება ის ზღვარი, რაც არის ხოლმე მეორე ავტორიტარებსა და ოლიგარქ ავტორიტარებში. ყველა ვარიანტი აქეთკენ მიდის, ამ სისტემას ხანაერად არ შეუძლია. მან თუ კარტელურად არის მოქმედა, მათ რაღაც მაფიოზული ქსელი არა აწყო, იგი ჩამოიშლება. შესაბამისად, ახლა როდესაც დისკუსია მიდის, რომ გაატარებს თუ არა ხელისუფლება იმ რეფორმებს, რომელსაც ჩვენ ევროკავშირი გვთხოვს, წინსწრებით ვიტყვი, ჩვენთვის წარმოუდგენელია, იმიტომ რომ მაშინ მან ხარაკერი უნდა გაიკეთოს, მომდა ჩამოშალოს ყველა ის საყრდენი, რაც კვებავს მის ძალაუფლებას, რაც აძლევს საშუალებას, რომ ძალაუფლებაში დარჩეს. ხო, ამიტომ არის ეს წინააღმდეგობრივი, რომ ხელისუფლებასვე მოთხოვო იმის შესრულება, რაც მის ხელისუფლებას ანუ დაამთავრებს, ხო? ანუ ეს არის ჩვენი მოცემულობა. ეგ ნაწილი მათ შორის განიხილება ეს პარტიების მიერ, არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ და ასე შემდეგ. უბრალოდ რისი კითხვა მინდა ახლა შეიძლება ჩამოვყალიბო. ანუ ამ რეკომენდაციაში არის ბევრი პირობა, ხო? დეოლიგარქიზაცია არის ერთ-ერთი პირობა. მაგრამ იქ არის რომ მართსაჯულება, ცენტრალური საარჩევნო კომისიის რეფორმა, სახალხო დამცველის დემოკრატიული პროცესის თანხა და ბევრი რეფორმა არის საჭირო, რომელიც დემოკრატიულ პროცესებს თან ახლოს. ხო და დილემა რომელიც ასე დავარქვი დილემას რომელიც დღეს გვაქვს არის ზუსტად ეგ რაზე უნდა კონცენტრირდეს და რომელი არის აქ ქოლგა პირობა თავარი პირობა ის რომ რაღაცა და რამდენად შესაძლებელია ამ თავარი პირ ჩემი აზრით თავარი პირობის დეოლიგარქიზაციის რა ვიცი ხანერად შეიძლება დავარქვათ კიდე დეივანიშვილიზაცია ხო ბევრი სიტყვა შეთანხმება შეიძლება მოუძებნოთ გამოყობდით თუ არა ეგრე, რომ ეს არის თავი, რომელსაც თუ კი ვერ ახერხებ, რომ მიაღწიო, ხები არ გამყვა. და რატო ფიქრობთ? არ ვიცი, შეიძლება ახლა სტრატეგია როგორ შეიძლება არ შეიძლება ვარსკვლავები ისე დაალაგდეს საზე, რომ გამოვიდეს ბიზინა და თქვას, რომ მას აღარ აინტერესებს არაფერი და უნდა რომ ხოლოდ დენდროლოგიურ პარკს მოუაროს ან რაღაცა სხვა რაღაც აკეთოს, ხო, მაგრამ ეს ნაკლებად წარმოსადგენია. შესაბამისად, როდესაც ეს რეზოლუციის ტექსტი და შემდგომ უკვე კომისიის პრინციპში ეს პირობები წავიკითხე, ჩემთვის ასე დგას, რომ სპეციალური პირობა არის დეოლიგარქიზაცია და ამ სპეციალური პირობიდან ზოგადი პირობები გამომდინარეობს. თქოს ესე ხედავს მათ შორის ევროკავშირი, შეიძლება ჩამონათვალში ასე არ წერია, მაგრამ რეალურად ეს არის. ხო, ანუ სათავე პრობლემების თუ არის ოლიგარქიზაცია, მაშინ სანამ ამას არ მოუვლი, იქ შანსიც არ გაქვს, რომ გაატარო რეფორმები. თორემ ჩვენ ვნახეთ, ხო, ფასადური რეფორმები, სასამართლოზე ვნახეთ ტალღები, CSKO-ში ოპოზიციონერი მოადგილე რო დაუნიშნეს და ეს რო იყო რაღაცა დიდი გამარჯვება, ხო, მათ შორის ოპოზიციური პარტიების ხრიდანაც რაღაც ესე დანახული და ბევრი სხვა, სხვადასხვა სფეროში ბევრი ესეთი კოსმეტიკური, ესე რომ ვთქვათ, ვითომ რეფორმა, რომელიც ქაღალდზე ეწერა, მაგრამ პრაქტიკაში ვიცით რაც მოხდა. ხო, ამიტომ ჩემ ის როგორც რიგითი მოქალაქისთვის ზუსტად ასე არის, რომ თუ ოლიგარქიზაციის პრობლემას არ მოუარეთ, უბრალოდ შანსიც არა სხვა საკითხებზე ვიმუშაოთ. მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, არავინ არ იცის, როგორ რაღაცასწაული მოხდება თუ არა, მაგრამ ნუ ამის ნაკლებად გჯერა, ხო? შესაბამისად, ოლიგარქიზაციას როგორ უნდა მოუარო, ამის გამოცდილებები არის და ამის გამოცდილება სხვადასხვაგვარი არის. არის მოლდოვური გამოცდილებაც, მათ შორის დასავლური სანქციების მეშვეობითაც, რომელიც ან დაეხმარა მოლდოვას, რომ ეს პრობლემა მოეგვარებინა, არის სლოვაკური მოდელი, სადაც კომბინაციაში იყო, მათ შორის დასავლეთის ხარდაჭერა პლუს ადგილზე კრიტიკული მასის მობილიზება, რაც ჩვენს გვჭირდება, ჩემი აზრით, იმიტომ რომ თუ პირობითად 10-დან 8 ადამიანი არ იყო მზად, რომ გასწიოს წინააღმდეგობა მათ შორის საარჩევნო პროცესში, ხო, ძალიან გაგვიჭირდა რაოდენობრივად კრიტიკულად ბევრი უნდა იყოს და ასევე, რა თქმა უნდა, ახალი მოთამაშეების შემოსვლა პოლიტიკურ ველზე. ხო, ეს კომბინაცია იყო სლოვაკეთში. სერბეთში სხვა იყო, ხო, იქ ოპოზიცია ძალიან სუსტი იყო, ისევე როგორც მაგალითად ჩვენთან და სამოქალაქო მოძრაობამ აიღო ეს თავისთავად. ანუ ბევრი სხვადასხვა მიდგომა არსებობს, რომელიც ესეთი გადმოკოპირებით, რა თქმა უნდა, არ გამოგვადგენს.
გამოიგონეთ, რომ კონტექსტი არის განსაზღვრული, მაგრამ თავარი შეკითხვას რო დაუბრუნდეთ, ამ პრობლემას თუ არ მოუვარეთ, მე უბრალოდ არ მჯერა, რომ ჩვენ გვექნება შანსი სხვა საკითხებზე სერიოზულად ვიმუშაოთ, იმიტომ რომ ამის ნება ვერ იარსებებს, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ამაზე დგას ხელისუფლება და ის თავის თავს, რა თქმა უნდა, ხარაკერს არ გაუკეთებს. ჩემ ხარ დამატებ. ხო, ანუ პრობლემა ავტორიტარიზმის ხარ რეალურად ჩავანაცვლოთ, ეს სიტუაცია ჩვენ ეხა სადაც ვართ, ნუ აღიწერება როგორც ოლიგარქია, მაგრამ მეორე მახასიათებელი ნამდვილად ავტორიტარიზმია და მისი პრობლემა არის ტოტალიტარული გამოიყენოთ, სიტყვა არ ვცხოვრობ ტოტალიტარულ სახელმწიფოში, მაგრამ თავისი არსით ავტორიტარიზმი არის ტოტალიტარული რა, იმიტომ რომ ის აღწევს ყველა სფეროში, ამ ეტაპზე ქართულ მოძრაობამ რაც მოახერხა იყო ძალაუფლების ყველა სფეროში შეღწევა და სივრცე დატოვა მოქალაქეებისთვის, რაც განცდას იმის, რომ ჩვენ ავტორიტარულ რეჟიმში ვცხოვრობ, ნელ-ნელა იმაშება, რაღაცნაირად ანეიტრალებს. ამ აცილის გამალობაში, როდესაც ჩვენ ვასახელებთ ყოველ ახალ მიტაცებას სახელმწიფო რომელიმე ინსტიტუციის, მოქალაქეები ამბობენ, ნუ და რა პრობლემა რაში არის? ანუ მე სადამ ესახა ეს პრობლემა, თქვა, ჩემს ყოველდღიურობაში ეს არ მუშაობს. მაგალითად, სასამართლო რაღაც სტატისტიკას დებენ, რომ აი ნაციონალური მოძრაობის დროს უფრო ცუდი სტატისტიკა ქონდა. ეხა ესეთი არ არის. ნუ კი, ხუთი ადამიანი შემიძლია დაგისახელოთ, გვარამია, ხაზარაძე, სააკაშვილი და სხვები, რომლებსაც, ნუ, მე კი ვიცი, რომ სინამდვილეში სასამართლომ არასწორი გადაწყვეტილება მიიღო, მაგრამ ნუ ხუთია. და აი ეს მოქალაქეებზე ეს არ იმაშება, ხო? ეხა ტელევიზია გაქვს. მაგალითად ის, რომ ტელევიზია საკუთარ ფუნქციას ვერ ასრულებს, იმიტომ რომ ისეთი პოლარიზებულია, რომ იდეების გასვლა-გამოსვლა არ ხდება და მე რეალურად ვერ რაღაც ვთქვათ, არჩევნების დროს არჩევანსაც ვერ ვაკეთებ გაცნობიერებულს, იმიტომ რომ ერთ მხარეს ერთი ადამიანი მიყვება აბსოლუტურად ყოველგვარი მოხუჯის გარეშე და მეორე მხარეს მეორე ჯგუფი და რაც მედია უნდა ასრულებდეს ფუნქციას, რომ იყოს კატალიზატორი ვთქვათ იდეების გაცვლის გამოცვლის, მედია არა გაქვს სასამართლო, არა გაქვს აფერა გაქვს, მაგრამ ვთქვათ ეს პირად საუბრებში ასე ხშირად ამბობენ ხოლმე არის, რომ ან მე ბიზნესი მაქვს, მაგალითად არავინ არ მეხება. უიზო მიმოსვლა მაქვს, არავინ არ მეხება. რაც ავტორიტარიზმის დამახასიათებელია, ხო, რაც სივრცეებს გიჭავებს, რომ თვითონ ხო და ძალიან ჭკვიანული ავტორიტარიზმი არის ეს სინამდვილეში, იმიტომ მთელი სახელმწიფო მიტაცებული არის, მაგრამ ეს თავისუფლება დატოვებული არის. და მე მართლა ამჯერ მაგიტომ რომ ხა ისინი რამის შეცვლა, იმიტომ რომ მსგავსად მაგალითად როგორც კი ეს აფშტა კავშირმა გულაგი შეამსუბუქა და გააუქმა, ხო, დესტალინიზაციის შემდეგ აი მაგ დღიდან დაიწყო საბჭოთა კავშირის ზღვევა სინამდვილეში და მე უკვე ბოლო ეტაპზე როდესაც ეკონომიკაც თქვა სადაროიქაც არა კლასიკური კომუნისტური ქონოდა მან დასრულდა საერთოდ, ხო, ამიტომ ესეთი სისტემები როგორც გადაუხვევენ ხოლმე აი მოჭერილ ძალაუფლებას ავტომატურად სუსტდებიან რა, ამიტომ ახლა ამათმა რომ მაგალითად სასამართლო რეფორმა გაკეთდა, ეს ნიშნავს რომ პირობითად ნიკაგო არამია არ იქნებოდა ციხეში, არ იქნებოდა ციხეში მთელი მათი პროპაგანდა ჩამოიშლებოდა რომ აი თქვა კრიმინალების და ასე შემდეგ, ამიტომ ერთი რამის შესუსტება, ანუ აი ერთადერთი რეფორმაც კი მათთვის იქნება ძალაუფლების დაკარგვის საშუალება, ხო, ამიტომ ამაზე არ წავლენ. მაგრამ ნუ ის იმედიც მაქვს ამ სიტუაციაში, არა ამათი მართველი პარტიის, არამედ მოსახლეობის, რომელსაც ადრე შეეძლო რომ რაღაცნაირად მოეგერიებინა ყოველი ეს ცუდი სახელმწიფოებრივი გადაწყვეტილება, იმით რომ ეს მე არ მეხება. ეხა დავდექით რეალური არჩევნის წინაშე, როდესაც გამოჩნდა რომ კი ძალიან მაგრაც გეხება, იმიტომ რომ მაგალითად ევროკომისიაში ევროკავშირში გაწევრიანება არის ჩვენი ნება და ეხა უკვე თავს ვეღარ დახურჭებთ იმაზე, რომ ეს ოლიგარქია ამ შემთხვევაში ბიზნეს იმაშვილი წარმოადგენს პრობლემას. ამიტომ მოქალაქეებმა რაღაცნაირად ეს არჩევნები და გააკეთონ, რისი გაკეთების ვთქვათ წინაშე არიდგნენ აქამდე. ანუ არასდროს მათ რიგით ამურჩეულს ოცნების არ უწევდა ესეთი რადიკალური არჩევანის გაკეთება დასავლეთი თუ რუსეთი, დასავლეთი თუ ოლიგარქია და დღეს დადგნენ, ამიტომ აი პოლიტიკური პროცესი თუ სადმე ხედავ განვითარებას არის და სამწუხაროდ პარტიებიც უნდა იყვნენ კარგ ფორმაში. ეხლა არის ის მომენტი, როდესაც ამ ხალხს კიდევ უფრო კარგად უნდა გავაგებინოთ, რომ ეს არჩევანი რეალურია და რაც შეიძლება სწრაფად არის გასაკეთებელი. ნუ გულისხმობ იმას, რომ ამ ექვსი თვის განმავლობაში რახან ვადა გვაქვს მოცემული ამოდროულად, ნებისმიერ პატარა გადაცნობაზეც კი რასაც თავრობა ჩაიდეს, ისე აღარ უნდა დახურჭონ თვალი, როგორც ამას აკეთებდნენ აქამდე, იმიტომ რომ ეს არის ექვსთვიანი მონაკვეთი. აღარა გვაქვს ჩვენ იმის წრო, რომ ეხა ამარჩევნებზე კიდე 4 წელი მივცეთ, ვაცალოთ, გამოსწორდებიან და ასე შემდეგ. ხო, აი ეს შეიძლება პარალელის გავლება 20 წლის არჩევნებთან, ხო, რომელიც გამოირჩეოდა იმით, რომ თითქოს ყველა შეთანხმდა, რომ გაყალბდა, მე გამოირჩეოდა ასე იმით, რომ ნაწილი ოპოზიციისა
თითქმის ყველა გარდა ორი პარტიისა, ხო? არ შევიდა, ზოგი შევიდა და აქ როდესაც საუბრობდნენ რაც სწორი იყო თუ არა ეს გაწოდება, ორივე მხრიდან იყო ეს არგუმენტი, რომ თუ კი შენ იცი რომ არჩევნები გაგიყალბეს, რანაირად ერთვები მაშინ ამ გამყალბებელ პარტიასთან დემოკრატიულ პროცესებში, ხო? და დაახლოებით იგივე პარალელი არის აქაც, ხო? რომ თუ კი დასავლეთიც კი ამბობს, რომ შენ ყავს ოლიგარქი, დემოკრატიული რეფორმების გასატარებლად ოლიგარქს მაგიდის მეორე მხრიდან რანაირად უნდა დაუჭირდეს, რაღაცა. ჩემც ეგეთი აღქმა აქვს, ჩემ თვალში, რომ საბოლოო ჯამში ეგრე მარტივად შეიძლება დაიყვან. და ხო, არა, ეხა იგივენაირად არ უჭდები შენ ან კოზირი გაქვს ეხა, რომელიც აქამდე არ ქონდა დასავლეთის სახით, რა. ეგ აი ეს კონტექსტი საერთოდ ზუსტად ბოდიში რო გაგაწყდნენ, ზუსტად მაგას ვწახე, რომ თითქმის სიტუაცია იგივეა, უბრალოდ ფაქტორული გარემოები შეიცვალა, იმიტომ რომ დასავლეთაც ჯერ უკვე შენ გულისხმობ არა მარტო ხელისუფლებას, არამედ ადამიანებს, რომლებიც ითხოვენ ამ ქვეყანაში რაღაცა რეფორმებს. მე აბსოლუტურად ემიტომ, რომ ეხა ობიექტურადაც უნდა ითქვას, რომ დასავლეთი პერიოდი კაცრი რო ყოფილიყო თუნდაც საარჩევნო პერიოდში, მაშინ როდესაც აბსოლუტური რაოდენობით ხმები ხელისუფლებამ წააგო ოპოზიციასთან, ეს იყო რეალობა და სხვადასხვა მანიპულაციით მათ შორის იმ სისტემის საფუძველზე, რომლითაც არჩევნები ჩატარდა, მიიღო ის უმრავლესობა, რაც აქვს და სხვა შორის კონსტიტუციური უმრავლესობა ვეღარ მიიღო, ანუ მალდაც კი გამოჩნდა, რომ ეს ეგი სადღაც უკუსვა ქონდა ხელისუფლებას, ამის ემ ყარათ ვეღარ იყო, მაშინ ჩვენი დასავლელი პარტნიორები მათ შორის უფრო მკაცრები რომ ყოფილიყო იყვნენ, შესაძლოა ეს დაგხმარებოდა, ეს ცხადია, ეს ჩვენი ამოცანაა და აქ არავინ არ ამბობს, რომ სხვა უნდა გააკეთოს ჩვენი ხელით, ჩვენს უნდა გვეაქტიურა და ლევანი სწორი არის, მაშინ ჯერ კიდევ არ იყო ეს განწყობა, იმიტომ რეალურად, როდესაც კონტექსტზე ვსაუბროთ, ხო, ყველა ავტორიტარულ რეჟიმს უდგება რაღაც პრობლემა, რაც კონტექსტიდან გამომდინარეობს, ხო? ქართული ოსმალო ალბათ ვერაზოს ვერ წარმოიდგენდა, რომ ომი დაიწყებოდა უკრაინაში და უკრაინის გამოისობით ჩვენ დაგვიდგებოდა ნაცვლად საითმი, იმიტომ რომ ბევრი ადამიანი ლაპარაკობდით, რომ აი მაგალითად ეს უკვე ვექტორი იცვლება და ესენი პრორუსულ რაღაცებს აკეთებენ, ხას ატარებენ, მაგრამ აი ჩემს კოლეგებსაც ვერ ვარწმუნებთ, რომ ამბობენ, რომ აბა როგორ კაცო, აი ნატო 3-ზე წავიდა, იქ კონსტიტუციაში 78 მუხლი ჩაიწერა და აბა საიდან გამომდინარეობს, ხო, ეს შენი რაღაცა შეშებია. აი უკრაინის მოვლენა, ანუ ამ მომენტმა, რაც უკრაინამ დააყენა, ამან შეუქმნა პრობლემა ქართულ ოცნებას, თორე სამწუხაროდ მანამდე მე ყოველ შემთხვევაში ვერ ხედავდი ისეთ წინააღმდეგობას მოსახლეობის მხრიდან, რაზეც ლევანმა ისაუბრა ზუსტად იმ მიზეზების გამო, რომ რაღაცა პრობლემა შეექცა, სერიოზული პრობლემა შექმნოდა ქართულ ოცნებას. ამიტომ ამაზეა დასაფიქრებელი, რომ კონტექსტში სადღაც მათ შორის, ხო, საბჭოთა კავშირის მაგალითი ხო, მოყვალი, სადღაც ყოველთვის ჩნდება სივრცე, რომელიც პრობლემას უქმნის ავტორიტარიზმს, ხო? ანუ უკვე ავტორიტარიზმი რაღაცა სუსტდება, თუ შენ სწორად იმოქმედე და ეს სივრცე შეიქმნა ახლა შემთხვევით და დავინახეთ, რომ თურმე საქართველოს მოსახლეობა, როდესაც კაფიოდ ჩანს საგარეო ვექტორის ცვლილების საშიშრება, უკვე ხმას იღებს და გამოდის ქუჩაში, ხო? ანუ უკვე აფიქსირებს თავის პოზიციას და შესაბამისად ეს არის უკვე ვიცით, ხო, ესე რომ ვთქვა, ამ ავტორიტარული რეჟიმის სუსტი წერტილი სად არის და ამაზე უნდა იმუშაოს ყველა, მათ შორის არა მხოლოდ პარტიებმა, სამოქალაქო საზოგადოებამაც და მართალია გააჩნია შერაპირობით უჯდები მოლაპარაკებაზე მეორე მხარეს, და ქართული ოცნება როგორც კი იგრძნობს სხვა გამოსავალი არა ამ ჯერა, რომ მან შეიძლება არჩევნების კი დანიშნოს და ამ შემთხვევაში შეიძლება მას დაუჭდე მოლაპარაკების მაგიდაზე, როდესაც ხარ ხარ, ხო, ეხლა შევარნაძესაც დაუსხნენ თავის დროზე და როდესაც 2012 წელი იყო, იქაც აიძულეს ხელისუფლება რომ არჩევნებით გადაება. შეუძლებელი ამოცანა არ არის, უბრალოდ აქამდე უნდა მივიდეთ სწორად, რომ ჩვენ მყარად მერე დაუჭდეთ ერთადერთ პირობაზე, რომ ჩატარდეს სამართლიანი არჩევანი. ხო. ხო, ანუ 20-20-შიც ისინი ვინც არ შევიდნენ, ისინი ძიჭდნენ მაგიდასთან, ხო? ანუ მოლაპარაკების პროცესის მონაწილეები მაინც იყვნენ, იმიტომ რომ მაგ შემთხვევაში შარმიშელის ფაქტორი იყო, მარტო არ ვიყავით რა ერთ-ერთზე ასეთ მონსტრთან, ხო? ასე დღეს სახელმწიფო წარმოადგენს, ამიტომ ეს სტატუს კვო, რომელიც ახლა იცვლება და შეიცვლა. ნამ იმას ფანჯარაზე როცა საუბრობენ ხოლმე რა, რომ გაიხსნა და მოგვეცა შესაძლებლობა. ძალიან კარგად აჩვენებს რამდენი რამეს, რომ თავად ოცნება არის ფრთხალად. მაგალითად, როდესაც მოგვილოცეს პერსპექტივის მოცემა, ხო? რეალურად ანუ პერსპექტივის მოლოცვა რას ნიშნავს, ხო, საერთოდ, მაგრამ ჯერჯერობით რიტორიკის დონეზე ვერ ბედავს იმას, რომ მთლიანად შეცვალოს ვექტორი და ჩვენთვის ეს არის ზუსტად ის მანერვის საშუალება, რომ მანდ ჩავიჭიროთ და ვაიძულოთ, რაც შეიძლება მეტი პროევროპული რამე გააკეთოს, რომ ისე მაგ შემთხვევაში ჩვენ სტადიონზე გადმოვიყვანოთ, ასე ვთქვათ რა. გუშინდელი პრემიერის გამოსვლის შემდეგ
საერთოდ არ ვიცი შეიძლება თუ არა ოცნების რაღაც პროდასალურობაზე საუბარი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მისი ამორჩეველი, რომელიც დღეს მაინც არის, ხო, 84% როცა ამბობს, რომ ევროკავშირში ინტეგრაცია მინდა, მაგრამ აქედან 40 აძლევს ქართულ ოცნებას, შესაბამისად მისი ამორჩეველის პროპოლად არის განწყობილი. ამის მე მჯერა და ფიქრობ, რომ თუ იმეზე არის სამუშაო, დღეს არის ზუსტად ის. მაგრამ ანუ მნიშვნელოვანი არის მაგდო ახსენებ ოპოზიციურ პარტიებს. ყველაზე ცხადი, რაც ახლა უნდა იყოს გაჟღერებული, არის რომ თუ რამე გაკეთდება სახელმწიფოში, ეს იქნება ევროპელების რაღაცნაირი ჩართულობით გაკეთებული, იმიტომ რომ იმასაც ხედავთ, რომ საკუთრივ ოპოზიციური პარტიების ნდობა არ აქვს ადამიანებს, რომ მათ აქვთ გააზრებული უკეთესად, ვიდრე პირობითად ზარქუას, რას ნიშნავს კანონის უზენაესობა, სამართალი, სასამართლოს გამიჯნა, აღმასრულებელი ხელისუფლების, ასე შემდეგ. ამიტომ სამწუხაროდ ესეთ ვითარებაში ვართ, რომ ნდობა ცვლილების არ აქვს, არა მხოლოდ ქართული ოცნების ამორჩევლის, ხშირად თავად ოპოზიციურ ამორჩევლისგანაც გაიგებთ კრიტიკას მათ მიმართ, რომ ესენი საერთოდ როგორ ლაპარაკობენ. ხა გუშინ მაგალითად დებატების დროს არა მხოლოდ პრემიერის უკულტურობა დავინახეთ, არამედ იყო კრიტიკა იმისაც, რომ აი ოპოზიციონერი რო ხარ, მაშინ როგორ უნდა მოიქცე, თუ გინდა რომ რაღაცა ჭკვიანურად გამოჩნდე მაინც, ხო? ამიტომ ერთადერთი ახლა მე რო პოლიტიკაში ვიყო, რაღაცნაირად შევეცდებოდი, რომ დასავლეთთან ბევრად უფრო მჭიდრე კავშირი მქონდეს, იმისთვის რომ დავანახო ამ ურჩევალს, რომ ჩემს უკან მართლა დასავლეთი დგას, იმიტომ რომ ალბათ ყველაზე მეტი ნდობა დასავლეთისა აქვს ქართულ ამორჩევლებს, ვიდრე რომელიმე პოლიტიკური პარტიის დღესდღეობით. 2020 წელთან პარალელი როცა გავავლე, ანუ 2014 წელმა და ამ არჩევნების შემდეგ მიმდინარე პროცესებმა და მათ შორის პარლამენტში შესვლა ოპოზიციის, ხო, თითქოს ოპოზიციაც და ხელისუფლებაც რაღაცნაირად დაამშვიდა და მოამზადა, რომ აი ხელისუფლების ცნება თუ გინდა, აი 2024 წელი გვაქვს ამისი დემოკრატიული ინსტრუმენტი. მაგრამ გიორგი, შენც ახსენე უკრაინა, ხო, უკრაინის ომი, რომელმაც ეს ხელისუფლების და პირობითად დალაგებული გეგმები, და მგონია რომ ეგრე იყო, რაც რა გეგმა ჰქონდა 2024 წლამდე, და ის კაცი ბრძენი კაცი, რომ როგორც მოიხსენებიან ხოლმე, ხო, 2030 წელი ტყვილა ალბათ არ ჰქონდა თავის გამოსვლებში, თვითონ ოცნებაც არის ამოვარდნილი მოკლედ თავის გეგმებიდან, და ეს ცხადია. მაგრამ ამავდროულად ალბათ უფრო მეტად არის ოპოზიცია ამოვარდნილი, იმიტომ რომ მისთვისაც წარმოუდგენელი და მოულოდნელი იყო ეს ყველაფერი, რაც მოხდა. მე თუ კი შემეკითხებით შევადარებდი, რომელი უფრო ამოვარდნილია, მგონია რომ ოპოზიციაში უფრო გაურკვევლობა არის ვიდრე ხელისუფლებაში, იმიტომ რომ ასე თუ ისე გადაეწყო ხელისუფლება თავის ნარატივებში, მე ამ რა გამოაჩინა ცალსახა არის, რომ გამოაჩინა ის, რომ დასავლეთი თვლის უკვე რომ ოლიგარქი არის ქვეყნის სათავეში, მაგრამ ანუ თამიმდევრულობას გულისხმობთ, თამიმდევრულობაში ხელისუფლება უფრო მეტად თამიმდევრულია, რაც სტრატეგია აქვს, ვიდრე ოპოზიცია. შესაბამისად, ამ პროცესში, როდესაც შენ გინდა რომ ევროკავშირში შეხვიდე და არ გინდა რომ ეს ყველაფერი მოხდეს ძალადობით, იმიტომ რომ არ მიგიღებენ ასე უბრალოდ, ანუ არც გთხოვენ ამას პირიქით, გეუბნებია რომ აი 6 თვე გაქვს და შეეცადე ქვეყანაში რაღაც დემოკრატიულ პროცესებში ჩაერთო, ხალხი ჩართო და რაღაცა იქნებ შეცვალა. შესაბამისად მინდა რომ აი აქედან გადავიდეთ იმაზე, ახსენე კიდევაც რამდენიმე დეოლიგარქიზაციის მაგალითი, ხო? და მიხვდეთ იმის რომ რაღაც განსხვავებული ფორმები ქონდათ თითოეულ ქვეყანაში დეოლიგარქიზაციის პროცესს, რაღაც მნიშვნელოვანი მდგენელები აქვს, ხო, მახასიათებლები, რომელიც ყველგან მოიძებნება. რაც საჭირო არის ქვეყნის შიგნით იქნებოდეს ქვეყნის გარეთ, რომ ეს პროცესი წარმატებით წავიდეს წინ. და აი ამაზეც მინდა რომ გითხოთ, მანამ სხვა რამეზე გადავედოთ. კი ბატონო, ხო, აი პრინციპში 2020 წლის არჩევნების შემდეგ ჩვენ გაქვთ მუდმივი კრიზისი. ანუ ამ კრიზისში რაც შევედით, ეს კრიზისი არ დასრულებულა, მათ შორის არ დასრულებულა არც ოპოზიციური პარტიების პარლამენტში შესვლით, ხო? ეს ჩვენ არ გვინახავს, იმიტომ რომ ამას მოყვა მე ის ცნობილი შეთანხმების ანულირება, ფაქტობრივად ესე ვთქვა, ჯარგონზე გადაგდება შალ მიშელის, მათ შორის პერსონალურად და მის მიერ წარმართული პროცესის. სამწუხარო არის ფოდიში რო გაკაცდნენ, რომ შალ მიშელი არის ის ადამიანი, რომელიც იმ ორგანოს პრეზიდენტი, რომელიც ხვალგეუნება პასუხს. ხო, გასაგები არის, ხო? ანუ საკმაოდ მაღალი, ესე რომ ვთქვათ, ლეგიტიმაციის მქონე ადამიანი თვითონ ევროკავშირში, დღევანდელ მოცემულ დღევანდელ ესტაბლიშმენტში და ამის შემდგომ უკვე ხელისუფლებამ გააგრძელა პრინციპში იგივე, ესე რომ ვთქვათ, პროპაგანდის წარმოება, რაც მანამდე ქონდათ, რომ აი თუ ჩვენ არ ან მოვლენ ნაცები, მე ამას ექსპრეზიდენტის ჩამოსვლაც დაერთო თან და მასთან დაკავშირებული მოვლენები და ასე შემდეგ. თუმცა მართალია რომ უკრაინის კონფლიქტი
კონფლიქტამდე პრინციპში არ იყო არანაირი, ესე რომ ვთქვათ, შესაძლებლობა, თუ არ ვიცი, არ ჩანდა ყოველ შემთხვევაში არანაირი ფანჯარა, რომ ჩვენ შეგვეძლო რეალური ცვლილებების მოხდენა, ხო? იქ რაღაც პროცესი მიდიოდა პარლამენტში, რომელიც ისევე მიდიოდა როგორც აქამდეც, ალბათ ყველაზე უნარო პარლამენტია ეს და ალბათ ყველაზე სამართხვი, ნო, ამ ქვეყნის ისტორიაში, ალბათ 90 წელი შეიძლება იყო ეგეთი, მაგრამ მას შემდეგ ყოველ შემთხვევაში ცუდი პარლამენტი ის ქონია ხშირად, მაგრამ ასეთი მოწვევის არა, მაგრამ ხალხი მაინც რაღაც თითქოს შეგუებული იყო, რომ ხო, პოლიტიკოსები ესეთი, ესე იქცევიან მათ შორის პოზიციას და ოპოზიციას. რაც შეეხება ოპოზიციის სუსტად ყოფნას, სამწუხაროდ ეს შეიძლება ფაქტი იყოს, მაგრამ ეს არ არის უნიკალურად ქართული მოცემულობა. როგორც წესი, ავტორიტარული რეჟიმი ხო მაგას ცდილობს, რომ პოლიტიკური ველი მოასუფთაოს და დაასუსტოს უკიდურესად თავისი კონკურენტები, განსაკუთრებით ისეთ პოსტსაბჭოთა საზოგადოებებში და პოსტტოტალიტარულ საზოგადოებებში, როგორც ჩვენ ვართ, ხო, სადაც ლიდერზე არის როგორც წესი მიმული მთელი პოლიტიკური პროცესი, ხო, გავიხსენოთ, ხა შევარნაძე წავიდა და გაქრა მისი პარტია, ასლან აბაშიძე წავიდა და მისი პარტია გაქრა, ხო, მოლდოვისთვის ფაქტობრივად ამ თითქოს ამ პრეცედენტსვლი და მაგრამ მაინც ეთყობა, რომ როდესაც იგი ასეთ სიტუაციაში მისი პარტია უკიდურესად დასუსტებულია და ნაოცნებაზე, ხა არც მინდა ვთქვა, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, რომ მეორე დღეს აღარც იქნება, ხო, როგორც პოლიტიკური მოთამაშე. აქ შესაბამისად ეს უნდა მივიღოთ მოცემულობად. მეტი გზა არ არის. ეს მიიღეს მოცემულობად სლოვაკეთშიც, მიიღეს მოცემულობად სერბეთშიც, მიიღეს მოცემულობად ბევრ სხვა ქვეყანაში, სადაც იგივე პრობლემა იყოს. რა არის გამოსავალი? ჩემი აზრით, გამოსავალი არის შემდეგი, რომ ვისაც ელექტორალური, ესე რომ ვთქვათ, ინტერესი აქვს, ანუ პოლიტიკურ პარტიას, მათ უნდა გადააწყონ თავისი გეგმები პოზიტიურ დღის წესრიგზე, იმიტომ რომ გავიგეთ, რომ ავტორიტარული რეჟიმი და გავიგეთ, რომ მოცნება ცუდა. ეს ხალხმა დაადასტურა რამდენიმე დღის წინ ქუჩაში გამოსული. ამიტომ პარტიებმა უნდა მიხედონ ჩემი აზრით თავარ საქმეს, ხოლო იმათ, ვისაც არ გვაქვს ელექტორალური ბოჭვა და ელექტორალური რაღაც ინტერესი, უნდა შვიდობიანი, ესე რომ ვთქვათ, არაძალადობრივი მეთოდებით გავაგზავნოთ ჩვენი წინააღმდეგობის გაწევა, ხო? რაც და ის საყრდენები ვარყიოთ, ესე რომ ვთქვათ, ყოველდღურად, რაზეც დგას ეს ხელს. აი, წარმოიდგინე ელემენტარულად, რომ აი ეროვნული ბანკის თანამშრომლები რო სამი დღით გაიფიცრონ, უბრალოდ მთელი ოცნების ხელისუფლება ჩამოიშლება, ხო? იმიტომ რომ ტრანზაქციები არ გახვდა მორჩა. ხო, აი ეს რო წარმოვიდგინოთ უბრალოდ, ხო? აქედან გამომდინარე, მე მგონია, რომ სამოქალაქო საზოგადოება უფრო მეტად აქტიური უნდა იყოს და წინა ხაზზე დადგეს და პოლიტიკური პარტიება გადააწყონ თავისი წესრიგი პოზიტიურ ადამიანებს. ხო, ადამიანებს ელაპარაკონ ხვალ რას გააკეთებენ. არა ის რომ ისა უცნება ცუდია. დავინახეთ, ხო, პრემიერ-მინისტრი მივიდა და სულიად სამარცხვინოდ მოიქცა პარლამენტში. გავიგეთ, ამაზე მეტი ნიღბის ჩამოხსნა საჭირო ჩემი აზრით აღარ. დამაწებით კომენტარებში არის, ხო, სამოქალაქო მოძრაობა არის, თელი ეს აქცია მაგალითად სამოქალაქო მოძრაობამ დაანოსა და გააკეთა და შემდეგში კიდე დაანოსა 24-ში და არის ეს ხალხი, ვისაც აქვს ამის გამოცდილება და ჩემი აზრით ისინი უნდა დადგნენ პირველ ხაზზე, ხოლო პოლიტიკურმა პარტიებმა სადონ გაძლიერება ზუსტად ამ პოზიტიური დღის წესში. აი ესე უნდა განაწილდეს როლები, იმიტომ რომ ყველგან სადაც ეს ცვლილებები მოხდა, ყველგან ამ გზით წავიდა და უშუალოდ ის ამ გზით წავიდნენ ის ადამიანები, ვისაც სურდა ცვლილებების მოტანა. ლევან, შეხომარ, მე ვფიქრობ, ერთ-ერთი რაც სიახლე არის რეჟიმთან ბრძოლაში არის აი მუზეუმის თანამშრომლებმა რო პროკავშირი გააკეთეს, ზუსტად აი ვთქვათ ეროვნული ბანკის მაგალითი შეიძლება იყოს ეს, ხო, ანუ სამწუხაროდ მათ ეს გააკეთეს, მხოლოდ მას შემდეგ რაც სისტემა რეალურად ესაკნა, ხო, შეაწუხა და გამოაგდო. მაგრამ ყველა დანარჩენ, ანუ პოლიტიკოსმა სად შეიძლება დაინახოს აქ თავის შესაძლებლობა, რომ წინასწარ ყველა დანარჩენ ინსტიტუციაში დაიწყოს მუშაობა იმასთან დაკავშირებით, რომ მე დაგეხმარები ასეთ სიტუაციაში, ხო, ანუ ფაქტ მსგავს ტიპის გაერთიანებები რო შეიქმნა სხვადასხვა სფეროში, რომელიც მე ერთმანეთს გვერდში დაუდგება და გააგებინონ მოქალაქეებს, რომ არა მხოლოდ ერთმანეთის პარტნიორები უნდა ვიყოთ მოქალაქეები, რაც სამოქალაქო საზოგადოების ამოცანა არის, არამედ პოლიტიკოსები და მოქალაქეების პარტნიორები შეიძლება ვიყოთ. იმისგან განსხვავებით, რა მოდელსაც დღეს გვთავაზობს ოცნება, რომელიც გამიჯნული აქვს პოლიტიკა ერთ მხარეს არის, საზოგადოება მეორე მხარეს არა, ეს პროცესი რაღაცნაირად უნდა ის ორი სფერო უნდა შეერწყას და ალბათ ყველაზე მეტად აი ეს რაც მიაღწია ბიზნეს ივანიშვილმა შექმნა რაღაცნა აი სამარხო მაიონეზის ტიპის პოლიტიკა, სადაც პოლიტიკა რომელიც დაცლილია პოლიტიკისგან, ხო, ანუ ის რომ თავად არ ფლობს პოლიტიკურ ძალაუფლებას ოფიციალურად, ეს ცალკე პრობლემა არის. ვინც ფლობს პოლიტიკურ ძალაუფლებას, ის სინამდვილეში არ ფლობს პოლიტიკურ ძალაუფლებას.
ვისაც უნდა როფლობდეს პოლიტიკურ ძალაუფლებას, ისინი საერთოდ კრიმინალის სფეროს არიან მიკუთვნებულები და თითქოს პოლიტიკოსები არ არიან და მოქალაქეები ამ დროს არიან გათიშული მთელი ამ პოლიტიკური პროცესისგან და საკმარისია რაღაცა გააკეთო. ანუ ევროკავშირში გაწევრიანებაზე მეტად პოლიტიკური აქტი რა შეიძლება ამ მოთხოვნა იყოს, მაგრამ აი ის აქციაც კი ხალხი იმ პირობით გამოვიდა, ან თქვათ აი მას ხილობდნენ ორგანიზატორები, რომ მოდი პოლიტიზირება არ მოახდინოთ და რაც არის სრული სიგიჟე სინამდვილეში, შემიტომ რომ მოქალაქე რო ხარ და როგორც კი ქალაქში გადიხარ ხო სახლიდან, უკვე პოლიტიკაში ხარ ჩართული ხო, ანუ იმას აღარ გულისხმობ რომ გადასახადების აქ ომი იქნება თუ ნებისმიერი სხვა, გეხება როგორც ქვეყნის მოქალაქეს და არა ინდივიდუალურად როგორც ლევანს ხო. ამიტომ პოლიტიკოსებმა ალბათ ყველაზე მეტად რაც მათი გამოწვევა არის, არის ის რომ დაარწმუნონ მოქალაქეები, რომ კი პოლიტიკური პროცესები მიმდინარეობს ახლა, კი პოლიტიკური პროცესების შედეგად იქნება მხოლოდ შესაძლებელი დეოლიგარქიზაცია, ან თქვათ ისევ სხვანაირად როგორ არ გინდა ახსენო, ან როგორ უნდა ახსენო დეოლიგარქიზაცია ივანიშვილის გარეშე და ივანიშვილი პარტიის გარეშე და შემდეგ აი ამ სამი ტრიოდან გამოიყვანო აპოლიტიკური აქტი, ხო წარმოუდგენელი რაღაცა არის ხო, და ეს კომპლექსიაც მოქალაქეებს ოცნება მაკიდა, ეს უნდა რაღაცნაირად მოვაშტოთ და თქვათ რომ კი ქართველებს კიდევ ერთხელ გვაქვს ახლა არჩევანი რომ ვიყოთ პოლიტიკურები, ამაში სასირცხო არაფერი არ არის და კი ოცნებაზე არის საუბარი და ჩვენ ამის შეცდა გვინდა უნდა გავუწიოთ წინააღმდეგობა. მაგას ჭირდება მართლა რეალურად გააზრება იმის რომ თვითონ ჯერ პოლიტიკურ პარტიებს ჯეროდეთ რომ ეს ერთ პიროვნული მართველობა თუ ეს პიროვნული ხელისუფლება აღარ იქნება. ზოგადად ხო, ზოგადად ოლიგარქი იქნება თუ პოლიტიკოსი ერთ პიროვნული მართველი ერთი და იგივე არის მოქალაქეებს ხო, ამიტომ ჯერ მოქალაქეებს შემიასწრეთ, უნდა დაანახო რომ ისინი მზადარიან რომ ამ ეს ყველაფერი დაწყო. ის კი არა რომ ბევრი ხალხი მოვიდა აქციას და აჟიტირებულები არიან რომ ეხა ოცნებას ჩავანაცვლებ და ჩვენ ვიქნებით იქ და ჩვენ პრინციპში ისევე მოვიქცევით, ხო? მეტნაკლებად, როგორც ოცნება. არა, ამას ესე რომ ვთქვათ მოსახლეობა არ დაიჯერებს და იმიტომ არის ეს აპოლიტიკურობა, ესე რომ ვთქვათ, იმიტომ ყველგან ისმის, რომ არ ჯერათ ადამიანებს, რომ მეორე მხარეს ყოფის სპექტრი იგივეს თუ არა, ყოველ შემთხვევაში რაღაც მასშტაბით არ გამეორებს, რასაც ოცნება აკეთებს. ხო, ამიტომ პოზიტიური დღესაც რიგი ეგარი, რომ ჩვენ აღარ ვთმობთ, ანუ აღარ ვი გვინდა ეს ერთპიროვნული ძალაუფლება, გვინდა კოალიცია, აი თანამშრომლოთ ჯერ ერთმანეთთან, ჯერ სანამე მე თანამშრომლები უნდა დამანახო, რომ ამის რესურსი გაქვს, ხო? მე ჯერჯერობით პოლიტიკურ პარტიებს შორის ამას ვერ ვხედავ და კარგი იქნება თუ ამას გამოს. ამიტომ ვამბობ, რომ მთელი რიგი საკითხები აქვს გასავლელი თვითონ და თუ ამ პარალელურად, რადგან 6-თვიანი პერიოდია, ჭირდება სამოქალაქო მოძრაობა იმის ის უფრო მეტად წინ იდგეს და წინა ხაზზე იბრძოლოს, ხო? შეიძლება ეს აიღოს მეთქი სამოქალაქო მოძრაობა თავის თავზე დროებით, სანამ ეს პოლიტიკური კლასი დაალაგდება და ისწავლის თავიდან ისე, რომ ჩვენმა პოლიტიკურმა კლასმა არ იცის ერთმანეთთან თანამშრომლობა. ხელისუფლებაში მოდიან იმით, რომ ადამიანები აძლევენ ხმას წინააღმდეგ იმ ხელისუფლებისა, რომელიც იმ დროს არის. არა იმიტომ, რომ ვიღაცას მაინდავის ოცნება მოწონა თავისთავად მიცეს წინააღმდეგ ნაციონალურ მოძრაობას. ახალც ასე ხდება, ხო? ამიტომ აი ეს უნდა გადატეხონ და ამისთვის მათ აქვთ დრო და აქვთ შესაბამისი რესურსები, ხო? მე მგონია, რომ შეიძლება პარალელურად წავიდეს ეგ პროცესი. ანდერსო, მან მოდელებზე როცა საუბრობ, თქვა რა შეიძლება რო არ გამოიგონო რა, მაგალითად ცვლილების შემდეგ როგორ გამოიყურება მთავრობა, ხო? ეხლა ამაზე მუშაობა ძალიან საინტერესო, ერთ თვეში შეიძლება უკვე დადო შედეგი და აი სამოქალაქო საზოგადოებასთან თანამშრომლობაც აჩვენა, ხო? პირობითად თქვა, რომ აი ჩვენ კულტურის მინისტრად მოვიაზრეთ, ან რაზე საუბრობთ ეხლა, რომ თუ ცვლილება მოხდა, ჩვენ ოპოზიცია აი ამ კანდიდატებზე შევთანხმდებით სხვადასხვა სამინისტროებში ამის და ამის გამო. თავის კონკრეტული რაციონალიზაცია რატო გადავწყვეტ რომ ეს იყოს, ხო? პირობითად ისე აი კულტურის მინისტრი ჩვენ ვასახელებთ არა რომელიღაცა პოლიტიკოსს, არამედ აი კულტურის აი ამ წარმომადგენელს. არ ეხ დავასახელო რომელიმე ნებისმიერ მომღერალი, არამომღერალი მენეჯერი, ვინც არ უნდა იყოს, უბრალოდ ადამიანი რომელიც პოლიტიკაში არ არის, მაგრამ ჩვენ ამ იმას პორტფელს ვაძლევთ ამ ადამიანს. ამის გამო ამას ვაწერთ ხელს და გვირდებით რა, დაახლოებით ესეთი ამბავი არის. ანუ მოქალაქეებმა უნდა იცოდნენ ზუსტად, რომ ახლა შეთანხმებებს თუ გახსოვთ, ერთ-ერთი პრობლემა იყო ნაცმოძრაობა, რომელიც ყველაზე დიდი პროცენტულობა აიღო და შემდეგ აქციებზე როცა გამოსნეს, სულ იყო ხოლმე რომ ჩვენ ამდენი პროცენტიანი პარტია ვარ და ეს ერთი რატო უნდა იყოს. აი ამის გააზრება, რომ თანამშრომლობის გარეშე, ანუ მხოლოდ ნაცმოძრაობას მოქალაქეთა ეს ჯგუფი არ აძლევს ხმას, მაგრამ ნაცმოძრაობას ამასთან კომბინაციაში უკვე ეს მოსახლეობაც აძლევს ხმას.
ეს კომბინაცია ბევრად უფრო მომგებიანი არის და მან სიძუნწე იყო ცოტა იმასთან დაკავშირებით, რომ მე პროცენტულად ყველაზე მეტი ვარ და შესაბამისად მეტი ძალაუფლება მეც უნდა მქონდეს, ხო? ანუ ალბათ მაგას გულისხმობდი, რომ ერთმანეთში თუ ესენი შეთანხმდებიან, რომ მე რაღაცებს დავთმობ, ჩემს ძალაუფლებას, აურას, არ ვიცი რა თქმა უნდა დავარქვათ და შევთანხმდებით ამ პრინციპებზე, წინ წრებათ, ანუ მოქალაქეებს ვაჩვენებთ, რა მოხდება შეცვლის შემდეგ და ისევ გადაგდების შემთხვევებიც გვინახავს, აქ უფრო ნდობის საკითხი არის რა, რაღაცნაირად უნდა დაარწმუნონ, რომ ეს აუცილებლად ესე მოხდება, როგორც მოხდება. Да плюс, ну, рисит жера არის ის, რომ ყველაზე მეტად ალბათ ნაცმოძრაობის თავის დროზე და ოპოზიციის, ну, ნაცმოძრაობა არის ერთადი ოპოზიცია, რომელიც ხელისუფლებაში იყო, მაგრამ მათზე ითქმის. სამოქალაქო საზოგადოება გათიშული ყავდა მათაც რა, ანუ მიუხედავად იმისა, რომ ალბათ ბევრი პროექტები ხორციელდებოდა და ხან ღირსების ორდენს აჩქირდნენ ხოლმე ადამიანს თუ მინც აქტიური იყო სხვადასხვა მიმართულებით, მაინც აი არავის არ ვეკითხებით პოლიტიკა უფრო იყო ხოლმე ხშირად, ხო, რაც საქართველოს ცნებას აგრეთვე ახასიათებს. მე მგონია, რომ ეხა აი შენ გაყავი ორად, რომ სამოქალაქო საზოგადოება ეს უნდა აკეთოს და პოლიტიკამ ის, მაგრამ მათ აქვთ რესურსი, რომ რაღაცნაირად ეს სამოქალაქო საზოგადოების როლი გაზარდონ თუნდაც წარმოსახვით საქართველოში და თქვან, რომ მაგალითად, ხო, პროკურატურაზე ზედამხედველობას აიღებს არა, თქვა, ჩვენი პარტიის ეს წარმომადგენელი, რამე შეიძლება საბჭო აი ამ ხალხისგან დაკომპლექტებული, რომელიც წინასწარ შეგიძლია დაასახელო, ხო, ტოპ იურისტები საქართველოს. ანუ კულტურის სამინისტროს ფინანსებს აუცილებლად მონიტორინგს გაუწევს აი ეს 20 ადამიანი და ასე შემდეგ. ანუ წარს დგე პოლიტიკურ ველზე, არა ცალსახად პოლიტიკურად, არამედ პოლიტიკისა და სამოქალაქო საზოგადოების ნაზავთან ერთად. ეს შესაძლებელი არის და მე მგონია, რომ დაახლოებით ეგეთი რაღაც გააკეთეს 2003 წელს. ჩვენ მეტიდი ვარ, ხო, თქვენ. 2003 წელს დადიოდა კონკრეტული ჯგუფი, ანუ წვიმის მუსიკოსებს ეძახდა, მაგალითად, ჩემთან უნივერსიტეტში მოვიდნენ ეგ ადამიანები, ანუ მიუხედავად იმისა, რომ თქვა სააკაშვილ ბურჯანაძეს და ჟვანიას ჰქონდათ თავისი პოლიტიკური წონა, სამოქალაქო, ანუ ეს ხალხი, ვინც ტელევიზორში მყავდა ნანახი და პრინციპში მათი რეპუტაცია კარგი იყო და რაღაცა საამაყო ქართველებად ითვლებოდნენ, ჩემზე ზეგავლენა მოახდინა, ხო? ანუ რაღაცნაირად ნდობის ამბავში თუ ეს ხალხი ენდობა, ესე იგი მეც უნდა ვენდო. აი ეგეთი რაღაც, ხო? ამიტომ თუ ნდობის დეფიციტი აქვს პოლიტიკას, მათ აუცილებლად უნდა ჩართოს პროცესში ის ხალხი, ვისაც უფრო მეტი ნდობა აქვს. ისიც მესმის, რომ ოცნებამ ძალიან კარგად მოახერხა ამ საზოგადოებაშიც გამიჩნა, რომ აი თქვა იგივე სამოგენდა ლიბერალებს და ლიბერასტებს და სხვადასხვა სახელებს უწოდებს, მაგრამ ისევ და ისევ რესურსი მაინც უფრო მეტი არის, ვიდრე ცალსახად აი პოლიტიკურ კლასში ვინც არის. ამიტომ ეს სიმბიოზი შეიძლება მომგებიანი იყოს რა. ხო, თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ თვითონ ამ ადამიანებს მაუნდა ასე გამოასხიონ ის, რომ მათ ჯერათ ამ ღირებულებებს, იმიტომ რომ ამორჩეველი როგორიც არ უნდა იყოს, ის ნაკლებად განათლებული თუ განათლებული, ყოველთვის ინსტინქტურადაც ხდება, მას ატყუებენ თუ არა და ცხადია, როდესაც შენ ესე ვთქვათ სამზარეულოში სხვა რამეს ამბობ და საჯაროდ სხვა რამეს, რა თქმა უნდა, ხვდები რომ ატყუებს და არ გენდობი, ამიტომ არ ვიცი შიგნით როგორ უნდა დაალაგონ მათ, რა განახლებები უნდა გააკეთოს მათი საქმეა, მაგრამ ცხადი არის, რომ სანამ ამ მინიმალურ ნდობას მაინც არ გააჩენენ, რომ ზუსტად იმ ღირებულებების შერათ, რასაც ოპოზიციაში ყოფნის დროს აჩქარებდა, უცებ ხელისუფლებაში მოსვლის დროს ავიწყლებათ, მანამდე რადიკალური ცვლილებების იმედი ესე რომ ვთქვათ, არ უნდა გქონდეს. ეს მათი სამუშაო არის და მათი პრობლემა არის, რაზეც შეიძლება სამოქალაქო საზოგადოება არ დაეხმარო სხვადასხვა ფორმით, ხო, მათ შორის, მაგრამ ერთი არის კიდევ ის, რომ ექვსთვიან ვადაზე როცა საუბრობთ და საუბრობთ პოტენციურად რიგარეში არჩევნებზე, უნდა ვისაუბროთ, რომ ხო, ეს პოლიტიკური კლასი იქნება. მე არ მინდა, რომ არავინ არ მოატყო, იმიტომ რომ არავის არ უნდა გქონდეს რაღაც ილუზია, რომ ხვალ ადამიანები გამოვლენ და პარტიას შექმნიან და უმრავლეს. ეს ასე არ ხდება, არსად არ მომხდარა მთელი რიგი მიზეზების გამო, დაწყებული რესურსებით, დამთავრებული ლეგიტიმაციით. ხო, ახლა რომ ამბობ მე, რომ აი რა კარგი, რა კარგი ბიჭი ხარ, ეგრე გამოჭკვიანო რამე, სანამ მოდი პოლიტიკაში პასუხისგებლობა აიღე. ასე არ ხდება. ამიტომ ეს კლასი იქნება, კი ამათ შორის იქნება არჩევანი გასაკეთებელი, მაგრამ რაც ლევანმა თქვა, თუ ისინი თავის მხრივ დაანახებენ, რომ სად არიან ეს ეგოები მოთ კონდა, რომ სადარიან თანამშრომო კოალიციური მთავრობა, რა თქმა უნდა, ჯობს იმას, რომ იქნებ გადავდგათ ეს ერთი ნაბიჯი და შემდგომ ამ პროცესში, რა თქმა უნდა, ახალი აქტორებიც გამოჩდებიან, დაიბადებიან ხალხის წავა პოლიტიკაში და ასე შემდეგ, მაგრამ ეს ახლა ვერ მოხდება. ეს ამის იმედი ტყუილად არ უნდა და ხალხი რომ ამბობს, რომ მე გამოვალ აქციას და იქნებ ვიღაცა მითიურმა მესამე ძალამ, არ ვიცი ოთადი ღმელაშვილი იქნება თუ სხვა იქნება, რომ ეხლა თქვა, რომ მე მოვდივარ პოლიტიკა, ეს ასე არ ხდება და ეს არასერიოზულიც არის რა. ამიტომ თუ ექვს თვეზე ვსაუბრობ, ხო, და თუ მივახწევთ ამ შედეგს, რომ არჩევნები უნდა დაინიშნოს და არჩევნები მართლა ჩატარდეს სამართლიანად,
არის ის კლასი რაც არის ხო მათ შორის შეიძლება ოცნებაც იყოს არ გამოვიცხავ კონსკოში მასაც თავისი ელექტორატი ეყოლება ხო და მე რომ და დასხენდა ხო ხელისუფლებაზე მორიგნე როგორც ხდება დასავლურ ცივილიზებულ ქვეყნებში რომ შეკრან კოალიცია თუ ვერ შეკრანა ხელახლა ჩატარდება არჩევნები ამის ტრაგედია არ არის არა ხო თან ასე თუ ისე გამოცდილება აქვს ხო მაგ პროცესების ადგილობრივი თვითმართველი არჩევნება თითქოს არჩევნა მაგალითად გადანაწილებებზე მეტნაკლება შეთანხმდნენ იმ ლაფსუსებს რომელიც შეიძლება ეროვნოთ ერთ პარტია ითხოვდა მეც იმიტომ რომ მეტი ელექტრო ხარდაჭერა ჰქონდა და ნუ იყო რაღაც თემები ხო მაგალითად თბილისში ვინ რას აკეთებდა მათ შორის თბილის საკრებულოში ვინ როგორ უნდა დაგებული ასე თუ ისე გამოსვლა არის მაგის და რადგან ახლა ჩვენ რეალურად ვისაუბრეთ ესე შევაჯამებდი რომ ანუ არსებობს ასე თუ ისე გამოცდილება საერთაშორისო დონეზე ქვეყნების რომლებიც ეს პოსტსაბჭოთა ქვეყნებში პოსტსაბჭოთა გავლენების შემდეგ წამოყოლილი ეს ავტორიტარული მისწრაფებები დაძლიეს სადაც პარტიებს თავისი დღის წესრიგი ჰქონდათ და ეს დღის წესრიგი რატო არის საჭირო გიორგი შენც ახსენე ხო და აქ შეიძლება ისიც დავამატო რომ ყველაზე მეტად ალბათ ვისაც ეს პოლიტიკურ პოზიტიურ დღის წესრიგი ჭირდებათ არიან საჯარო მოხელეები რა ალბათ და რატომ ამას ხო არამხოლოდ ხო არამხოლოდ უბრალოდ მათი მხრიდან იქიდან გამოდინარე ძალაუფლება საბოლოო ჯამში მაინც მათზე დგას ისინი არიან ის რიგითი ადამიანები მაგალითად რომელიც აქციას არ ბევენ იქნება თუ სხვა კორუფციულ სქემაში გადარიცხვას აკეთებენ ხო ყველანდელი დღე უკეთესი იქნება და არ იქნება ის რომ მას გაუშვებენ და ვიღაცის სხვა ბიზაშვილი მოვა და დაიკავა. რა თქონდა თუ ამას დაანახებ იგი ბოლომდე იბრძოლებს იმისთვის რომ შეინარჩუნოს სტატუს კვო. რომ არ ჯერა რომ სტატუს კვოზე უკეთესი იქნება რაიმე, ხო? აი ამ წმენაზე გვაქვს საუბარი და ამ დობაზე გვაქვს საუბარი. ცხადია საჯარო მოხელეები მათ შორის ერთი მნიშვნელოვანია, თუმცა არ ამხოლოდ რა. იმიტომ რომ აი ამ აქციამაც გამოაჩინა რომ ყველა თაობის ხალხი იდგა, ყველა სოციალური ფენის წარმომადგენელი იყო და მათ შორის თბილისი სიდან იყო ძალიან ბევრი რაც თბილისი ინერტულია ხოლმე ძალიან ხშირად ასეთი პროტესტების დროს ხო ანუ ეს არის დაფიქსირებული პოზიცია ხა დანარჩენი არის ჩვენზეც როგორც სამოქალაქო საზოგადოებაზე არის პოლიტიკურ პარტიებს მათ შორის საჯარო მოხელეებზე და საჯარო მოხელეებსაც აქვს და ისინი შორულად ადამიანები არიან და უყურებენ პროცესებს მაგრამ თუ არ ეკნებათ ნდობა რა თქმა უნდა ის ჩაებღა უჭება იმას რაც დღეს არის და ეს ლოგიკური აბსოლუტურად ადამიანებს უნდა ჯეროდეთ ცვლილებების რო წამოყვნენ ამ ცვლილებებს ეთი რაგრეთ რა რაც განწყობის დონეზე არსებობს რაც ხშირად უთქვათ ხომ რომ მე არ მინდა რომ დაჭერები აი პირდაპირ ესე ასახელებენ ხომ მე იმიტომ რომ ნაცმოძრაობის როგორც ხელისუფლებაში ყოფ პარტიის წარსული არის დაჭერებთან ასოცირებული ანუ ჩვენ როგქონდეს ახლა აბსოლუტურად ნოლიდან ოპოზიცია და ეუბნებოდ რომ მოდი მივცეთ შანსი კიდე უფრო მარტივად წამოკრობოდნენ, მაგრამ სულ მიგანიშნებენ რომ იმს ვიცი რა, ანუ მე მის გამოცდილება მაქვს. და ხო, ხო, ცხადია, ну, გარდა იმისა, რომ ოცნებამ ძალიან კარგად იმუშავა, ეს დამკვიდრდა, ეს და ბუნებრივიც არის რა, ანუ რეალურად ის ადამიანები, რომლებიც რაღაცა ასოცირდებოდნენ, თქვათ, კრიმინალთან, სახელმწიფო დანაშაულთან, ხშირად თქვათ დღესაც შეიძლება აქტიურად იყოს ჩართული პოლიტიკურ პროცესებში ხო ამიტომ ეს აღქმა არსებობს ამიტომ ეს სტატუს კვო რომელსაც ართმობს ან საჯარო მოხელე ან არა მხოლოდ რაღაც მცირე ბიზნესის წარმომადგენელი სულ რეფერებას უკეთებს რომ აი მე მეშინია კონკრეტული რაღაც გააკეთებს მაგალითად ამ შემთხვევაში ერთ-ერთი დაპირება შეიძლება ეგ იყოს ისევ გარანტიები რომელსაც აძლევს შენ საზოგადოებას და ეუბნები რომ ანუ ამის ახსნა რო არ მოხდა ამდენი ხნის განმავლობაში ეგ უკვე პრობლემაა რომ რევოლუციური მთავრობა ძალიან სპეციფიური მოვლენა არის ზოგადად სოფლიო ისტორიაში და ჩვენ გვქონდა რევოლუციური მთავრობა რაც მოყვება არა მხოლოდ ჩვენსაც ანუ სამწერი გამონაკლისი არისო ხო სხვა რევოლუციების ის არის ექო არის ის რაც მე ხდება ხოლმე ხო ძალაუფლების გადამეტება და სხვა და სხვა ხო და დღეს უბრალოდ სხვა სიტუაცია არის. ამის ახსნა არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ დღეს ფიზიკურად შეუძლებელი არის, რომ რაღაცა ძალადობაზე დაფუძნებული, ანუ ეხა შექმნა, ხე არჩევნებით მოხვიდე ხელისუფლებაში და გააკეთო ისაც საკეთებდი რა, იმიტომ რომ ტექნიკურად არავინ არ მოყვება, ანუ საკუთარი ამომრჩეველიც არ მოყვება, მაშინ როდესაც 2003 წელს დაჭერილ ყოფილ მინისტრო ხედავდი გულსიფხანდი, იმიტომ რომ შენი ბავშვობა გაატარე უბედურებაში და ამიტომ ის შურისძიების მომენტი ქონდა. და შურიზიებას ახსენებენ კიდე და რაღაცნაირად ეგეც უნდა კარგად იქნას ახსნილი რომ ხელისუფლების ცვლა შურიზიებას არ ნიშნავს რა ნიშნავს კი დანაშაულზე პასუხისგებას მაგრამ არა შურიზიებას რა ანუ ეხა თქვათ გაბრაზებული გვარამიეს დაჭერის გამო ჩვენ ავდგებით და იმედის დირექტორს დავიჭერთ
აი განწყობის დონეზეც სადღაც ანუ ხშირად ხვაწაშორის ამ გაბრაზებულ ტონს ოპოზიციაში მოისმენთ ხოლმე და მე რა თქმა უნდა იმედია მას კარგად იტაცებს და ამოსო აი ეს გაბრაზებული ხალხი რომ მოვა მე რა გვეშველი ხო ამიტომ რაღაცნაირად სუა იმ რაღაც რაციონალური პოლიტიკის წარმოება ბევრი გარანტია საზოგადოებას და დიდი უზრუნველყოფა აი რაღაცნაირად დასავლეთის მხარდაჭერის რომ ამ პროცესებს უკან დასავლეთი უდგას და ჩვენ არ ვართ ერთ-ერთი ისე რაღაცა გაბრაზებულ ხალხთა ჯგუფი. ხო, ანუ ამ ნაწილს შევაჯამებ და ბოლოს კეთ წავიდეთ. რეალურად ანუ ჩვენ გამოვთქვით ასე მოსაზრებები რომ რაც დასავლეთისკენაც უნდა ვიყუროთ და დასავლეთ ვაყურებინოთ უფრო სწორად. აქ რა ხდება? სწორი აქცენტებით, რომ მათი მხარდაჭერა კონდეს მოსახლეობას პირველ რიგში და მე პარტიებს, ანუ იმ ადამიანებს, რომლებსაც უნდა უზრუნველყონ ხელისუფლების ცვლილება, რაც თავისი როლი უნდა კონდეს პარტიებს, რომლებსაც ბევრი ვისაუბრეთ ხო რა უნდა გააკეთონ და არასამთავრობო ორგანიზაციები დიდი ხანია აკეთებენ თავის საქმეს. რეალურად ნებისმიერ საკითხი რო ავიღოთ, იქ მართსაჯულება იქნება სახალხო დამცველის დანიშნვის თუ ასე შემდეგ, უბრალოდ შეუძლიათ აიღონ არაერთი კვლევა, შეადარონ აწონდაწონ რომელიც მოეწონებათ გააკეთონ ხო? ანუ აქ ჯერ ერთი ბევრი რამე არის გაკეთებული და მეორე ძალიან დიდი სურვილი არის არასამთავრობო სექტორის ყოველთვის რომ ესეთ დემოკრატიულ პროცესებში მონაწილეობა მიიღოს. სამწუხარო გამოცდილებას არ ხოლმე რომ არავინ არ რთავს ამ პროცესებში. ბოლოს კი მინდა აი ამ 6 თვეზე ვისაუბროთ. ჯერ ერთი იმაზე მინდა კითხოთ რომ რას ნიშნავს ეს 6 თვე, ანუ დედლაინად სახალმე რაღაცნაირი დედლაინი ევროინტეგრაციის გზაზე. ფორმალურადაც რას ნიშნავს? რა მოხდება იქის მერე და ხო ამ დეოლიგარქიზაციის პროცესში 6 თვის დასასრულზე აი რა წარმოგიდგენიათ კი ახსენეთ ერთი ორჯერ არჩევნები მაგრამ რამდენად არის ეგ მოკლედ წინასწარ პროგნოზირებადი რა შეიძლება მოხდეს და რა შეიძლება უბრალოდ რა იქნება და კარგი რომ მოხდეს ხო რამდენიმე სცენარი შეიძლება წარმოვისახოთ კარგი დავიწყოთ ვიდეო ნიშნ გამოდის და ნამბოს რომ დემოკრატია მირჩევნია ჩემს საკუთარ თავს პასუხობს ყველაშულს რომ მას თქვა რომ ევროპაც მინდა და ივანიშვილს ეტყვის რომ მე გათავისუფლებ ჩემგან დავათავისუფლებ თითოეულ ჩემს ხელქვეითს ჩემი საკუთარი გავლენებისგან და მაწილაც გინდათ ისქენ ნუ ამას სამწუხაროდ არიცავს ეს ვიცით მე ფიქრობ რომ ეს 6 თვე გარდა აი სამოქალაქო საზოგადოების თვალსაზრისით დედლაინად ან ჩვენ ესე უბადოთ ვერ მოგცემდნენ ამ პერსპექტივას რაღაცა გარკვეული ვადები უნდა დანიშნულიყო ხო თავადაც ხვდებიან რომ ამ 6 თვეში უკრაინაში კონფლიქტი შეიძლება სხვადასხვანაირად წავიდეს და ამიტომ ძალიან დიდი დედლაინს აქვს მომავალ 5 წელიწადში ეს გააკეთეთ აგერ გვაძლევდნენ 5 წელიწადებს და არაფერს არ ვაკეთებდით ხოლმე ხო ანუ რაც სწრაფადაა გასაკეთებელი სწრაფად გააკეთეთ ხო ანუ ფიქრობ რომ სიგნალი იყო საზოგადოებისთვის რომ ანუ და ძალიან კარგი სიგნალი იყო რასაც ვითხოვდით ძალიან დიდი ხნის და მაგრამ 20-20 წარჩენების მერე ანუ დღეს უკვე ვიცით რომ ევროკავშირი და ქართული ოცნება სხვადასხვა გზაზე დგანან და ეს ისევ გვეხმარება იმისთვის რომ საზოგადოების მეტ ნაწილს ველაპარაკოთ ცვლილებების აუცილებლობას და ამ პროცესში ყველაზე მნიშვნელოვანი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი გონია რომ რაღაცნაირად ქართულ ოცნებასაც აუხსნათ რომ აი სულ დაგხოცოს ახლა აქ ვინც ხედავთ და ყველა დანარჩენი და ყველა ანუ 10 წელი, 15 წელი, რამდენი ხანი უნდა იყოს რეჟიმი, ანუ თუ სტალინის რეჟიმმა და სტალინის მაგვარი ძალაუფლების პატრონები ესენი არ არიან, მათი ბოლო აუცილებლად იქნება კატასტროფული. ეს საზოგადოებამ კარგად უნდა გაიაზროს და თავად ოცნებაში თუ არის ამის რესურსი, მაგაზეც ვიმუშავებდი შიდა არხებით, რაღაცნაირად ვეთყოდი აი რიგით ოპოზიციონერებს, რომ აი, რა ვიცი, მუსოლინის სურათებს ვანახებდი რა მაგალითად, ეხლა ცოტა ილუზორულ დრამას ვიძახი, ეხლა მართლა მეც ხარიული, მაგრამ კარგად უნდა გაიაზრონ თავად მათ, რომ ამ გზაზე თუ ისინი გადაწყვეტენ, რომ ევროპას საერთოდ ჩაეხსნან და მართლა რეალურად რუსეთისკენ წავიდეთ, ამაზე პასუხი ქართულ ხალხს არაერთხელ აქვს გაცემული, ხო? ანუ აჯანყების სახით, ანუ რომ ეს აქამდე თამაშობდნენ, ესეთი ამბავი არის. სასინამდვილეში ეგენი თამაშობდნენ პოლიტიკით, იმიტომ რომ იდეაში ნუ ამ პოლიტიკას ორი მიზანი აქვს, ხო, ძალაუფლებას რა, ან აკეთებ ამ ძალაუფლებით რაღაცას, ან თავად ძალაუფლება არის მიზანი. მათთვის ძალაუფლება იყო მიზანი და შესაბამისად აბსოლუტური ძალაუფლება ვერ ჩერდები ვერასდროს, როდესაც მხოლოდ ძალაუფლება აქვს, მიზნად რომ აი ამაზე დაკმაყოფილდები, ხო? აიღეს ყველაფერი, კი ბატონო. მაგრამ ეს თამაში რეალური გახდა უკრაინის ამბების შემდეგ, რომ ესე ვერ შენარჩუნდება დიდი ხნის განმავლობაში. ხა მათ მოუწევთ რაღაცა გარკვეული პოლიტიკური პასუხისგებლობების აღება, რაზეც ყოველთვის გაურბოდნენ, ხო?
ევროკა მე არ მგონია რომ ისინი იყვნენ მზად აიღონ პასუხისგებლობა კურსის ცვლილებაზე, აი ესე ღიად. ანუ არჯერ ამის და ისევ. მაგიტომ ამბობ, რომ ჩვენს მოქალაქეები თამაშივით უყვან პოლიტიკოსების ამ თამაში ვიყავით შესულები, რომ იქ რაღაც აქციას გამართავ, იქ შარმიშელის ისა რაღაცა ფრაქციის შექმნა, შევედით, არ შემოვედით ამ პარლამენტში, ნუ ესეთი ის იყო სახალიცო საყურებელი შორიდან. მაგრამ აჯანყება რეალური რამ არის და არავის არ აუგძალია აჯანყება. ანუ მე კი არავის არ მოუწოდებ აჯანყებისკენ, მაგრამ ძალიან მარტივი არის პროგნოზირება იმის, რომ თუ შენ შეზღუდავ საზოგადოებას, ის რაღაც ამოხედავს. და ისე ისტორია არის ამის მასწავლებელი და არა მხოლოდ წარსული, ხო? ანუ ჩვენ უახლეს წარსულიდან შეგვიძლია ეს ვისწავლოთ. ამიტომ ეს საშიშროება მათ კარგად უნდა გააცნობიან, რომ ეს აქციები ყოველთვის შედობიანი არ შეიძლება იყოს. ანუ შევარდნაძეს ეს როლეს ზვიად გამსახურდიას სამოქალაქოში იყო ჩათრეული, ხო? ამიტომ რატო გონიათ ამათ, რომ გამორჩეულები იქნებიან და რატო გონიათ, რომ შერჩებათ ყველაფერი ისაც აგამდე აკეთეს რა. ამიტომ ერთი მხრივ საზოგადოებისთვის ახსნა იმის, რომ თუ ჩვენ არ გვინდა სამოქალაქო ომი, თქვენ უნდა ცოტა რაღაცა შეეშვათ და დაივიწყოთ, რომ იძენიშვილი შეიძლება მთელი ცხოვრება თქვენი პატრონი იყოს და დაივიწყოთ პოლიტიკურ პროცესის გამოჯობესებაზე ფიქრი და მეორე მხრივ ოცნებას კარგად უნდა აუხსნათ, რაზე იღებენ ისინი პასუხისგებლობას. მუქარა შეიძლება დავაქვთ ამას მუქარა, რა დავემუქროთ, მაგრამ პოლიტიკური მუქარა. ხო, პირველ რიგში ეს 6 თვე რას ნიშნავს, ხო? ეხა 6 თვე პროცედურად ნიშნავს, რომ დეკემბერში შეიკრიბება ისევ ეს ხალხი და შეხედავს რეგრესი გაქვს, პროგრესი გაქვს თუ არაფერი არ გაიკეთები. ყველა შემთხვევაში თუ პროგრეს არ აჩვენებ, ან ამ სტატუს კოში დარჩები ყველაზე კარგ შემთხვევაში, ან იმ პერსპექტივას აიღებენ უკან და გეტყვიან, რომ ამას არ იმსახურებ და მეტით შეიძლება სამომავლოდ ვიზა ლიბერალიზაციას და იმ მონოპოლს დაემუქროს, რაც ჯერჯერობით დღეს გვაქვს, ხო? ეს ერთი. მეორე ვეთანხმები ლევანს, რომ ეს არის გზავნილი პირველ რიგში ქართული საზოგადოებისადმი. კი შეიძლება ჩვენ ვიკამათოთ დასავლეთს, რა შეეძლო მანამდეც გაეკეთებინა, მაგრამ ეს პირველ რიგში როგორც ვთქვა, ჩვენი საქმე არის, ხო? ჩვენ მივახციეთ იმას, რომ დასავლეთმა ქართული ხალხი და საქართველოს ხელისუფლება გამიჯდა, რაც პრინციპში უპრეცედენტოა, იმიტომ რომ ასე არ ხდება ხელისუფლება წარმოადგენს სახელმწიფოს და რაც არ უნდა ხა კარგი ხალხი ვცხოვრობდეთ ამ ტერიტორიაზე, ის წარმოადგენს ის ხელისუფლება, რაც ყავს, ხო? ამიტომ ეს იყო ამ ხრივ ძალიან უპრეცედენტო და ამიტომაც ეს პერიოდი ზუსტად იმით დაგვიწესეს, რომ თუ ჩვენ გვინდა რომ ამ ესე ამ ოჯახში გავერთიანდეთ საბოლოო ჯამში, იმ თამაშის წესები უნდა მივიღოთ, რაც გამორიცხავს ოლიგარქეს და გამორიცხავს მიტაცებულ სახელმწიფოს, ხო? ამიტომ რაშის ვეთანხმები ლევანს არის ის, რომ ამაზე პასუხისგებლობის აღების, ან ამაზე უარის თქმის უბრალოდ, ხო? ჯერ საერთოდ რიტორიკულად, ან რიტორიკის დონეზეც ვერ ამბობენ ამას, ხო? კი, იქ დასავლეთის ლანძღავის, მაგრამ როგორც წესი ცალკეული ევროპარლამენტარების და ასე შემდეგ, ხო? ჩვენ ნახეთ, როგორც კი გადაწყვეტა გამოცხადდა კომახიძე ძალიან ესე დამშვიდებულად, ისე თითქოს გამცნობდა, რომ დიდი რამე მივიღე. ხო, ვერ თქვეს, რომ დასავლეთი ეხლა კარგად იყოს და ხო, ხაი, ხო, ფარდის ახდას რასაც ეძახდა, ხო? თუ ამაზე პასუხისგებლობას იღებს, მაშინ უახლესი ისტორია მართლა გამოცდილებათ, რაც ქვეყანას აბსოლუტურ ჭაობში დატოვებს, მაგრამ ვერც ბიზინა ივანიშვილი და ვერც მიჩუმეტეს, ვერც მისი რაღაცა ყმები აქედან ვერ აღარ გააღწევე, ხო? ამ რა გონიათ, რომ რუსები რო შემოვიდნენ, პირველი ვის მიადგებიან? მაგათ მიადგებიან, ხო? ანუ სანამ მე მომადგებიან პირველ რიგში, მაგათ მიადგებიან, რომ რუსული სცენარი და მოქმედება ესეთია, ხო? ჩვენ ხედავთ უკრაინაში, ხო, უნდა სამ დღეში დანებებულიყო ხელისუფლება, პირველ რიგში იმათ მიადგებოდნენ, ხო? ანუ არ არის სანდო პარტნიორი არც ამ ხრივ, ხო? ანუ პრაგმატულადაც არ აწყობთ მათ და ნუ მორალურად რო კატასტროფა და პოლიტიკურად გასაგებია, ხო? ამიტომ მე მათ ადგილას სანამ დრო არის, ესე რომ ვთქვათ, ესეთ ინგლისურად exit სტრატეგია, ანუ უკანა კარიდან გასული სტრატეგიას დავსახავდი, ამაში შეიძლება ძალიან ესე რომ ვთქვათ, უმტკივნეულოთ, მათ შორის მათი პოლიტიკაში დარჩენის გზითაც, აი დღესაც კი არის ამის შანსი, რომ თუ ჩაატარებენ არჩევნებს, რამდენსაც იღებენ და რამდენიც ამხარდა ჭერა, იმდენი წარმომადგენლობა ექნებათ, ხო? ამას თუ არ გააკეთებენ, ნახეთ შევარნაძის გზას, ნახეთ ასანაბაშის გზას და ნახეთ სამწუხაროდ უფრო რთული სცენარიცაც არის ამოქალაქო დაპირისპირება, ხა რო გამოდიან და ამობენ რომ ბიზნესს დაუდგების წინ და ყველაფერს ვიზამთ და ომზე წავსვლებ, ეს ხო სინამდვილეში ასე არ არის და თუ ამაზე იღებენ პასუხისგებლობას, მაშინ ნუ ძალიან ჩვენ არათუ ევროკავშირის პერსპექტივას, საერთოდ სახელმწიფოებრიობის პერსპექტივას შეიძლება დავკარგოთ, რაც მე მგონია, რომ უბრალოდ არ არის რეალისტური სცენარი. ჩვენ დავარწმუნოთ ხალხი,
რომ ბევრი უნდა კრიტიკულად ბევრი უნდა იყოს ადამიანის რაოდენობა, ვინც ამ თავის ხმას დაიცავს და მოითხოვს მათ შორის არჩევნებს. ხო, აი როგორც თქვი, 10-დან 8 ადამიანი თუ დადგება, მე არ მგონია რომ ოცნების ხელისუფლებას რაიმე ლეგიტიმაცია ქონდეს, ახლა რომ ამას წინააღმდეგობა გაუწევს. ნახეთ, 120,000 ადამიანი გამოვიდა და მთლიანად გადაეწყო მათი რიტორიკა. ხო, ეს თუ პერმანენტულად მოხდება და ეს უნდა იყოს ამოცანა, მაშინ ნუ მივიღებთ იმას, რომ ჩატარდება არჩევნები და ნუ არჩევნები განსაზღვრავს რეალურად სამართლიანად. მათ შორის ბევრი მოდელი შეიძლება ელექტრონულად დაწყებული საერთაშორისო კომისიით ჩატარებული არჩევნებით, რომელიც საერთოდ არ იქნება ჩვენი ესკოს ადმინისტრირებული, ხო? აიტომ მე მაინც გქონია, რომ ამ გზის წასვლა ურჩევნიათ, იმიტომ რომ ყველა სხვა გზა პირველ რიგში მათთვისაა დამღუპველი და მეორე უკვე ჩვენთვის და მეორე უკვე მთლიანად სახელმწიფოსთვის. მაგთვისაც ეს თვით ძალიან საინტერესო არის, იმიტომ რომ კონკრეტულ სტრატეგიას აძლევს ოპოზიციას და სამოქალაქო საზოგადოებას, ანუ შენ კი არ უკუთვლა მიდის რა, ანუ შენ და თვეში ერთხელ აი ეს ხალხის massam უნდა თქოს რა ბარასაკეთებ, ხო? ანუ ერთი არის ახლა ტელევიზიით, რომ ვიღაც ჟურნალისტი ეკითხება, რა მე წიახლე ხო არ არის რეფორმა გაატარეთ და მეორე არის რომ ყოველ თვეში უცებ იკრიებება ეს 120,000 ადამიანი, რომელსაც ძალიან მაგრა იზარება ქუჩაში გამოსვლა და ეს არის გასაცნობიერებელი რომ არ მოხდება იმ სამუშაო ჯგუფების და რაღაც სიმულაციები. ანუ 6 თვე არის რა, ანუ აღარ არის ისე, ანუ კაი სამუშაო ჯგუფი შექმნილი და თვის ბოლოს ველოდები პასუხს მაგალითად რა უნდა და კანონის მიღებას, ხო? როცა უნდა თაგერ სამ მოსმენაში იღებენ ნებისმიერ კანონს ეგრევე, ხო? ხო და აქედან გამომდინარე ამ ბატონო კი დაძაჭი არ არის პრობლემა, ამიტომ ეს ყოველთვის ყოველ ჯერზე როდესაც ისინი ყოველ დღეს დაკარგავენ იმის რამე არ გააკეთონ, აი ეს უნდა შეუძახოთ იმ ხალხს რომ დროა ისევ ქუჩაში ისევ დავანახოთ ჩვენი შეეულით, რაც ისევ დასაზარია, მაგრამ აუცილებლად გასაკეთებელია რომ ჩვენ ვიცით, გიყურებთ და ვითვლით ამ დროს რა გაქვს 6 თვე. ეს ამათი 6 თვე არ არის, ან დრო ამათ საწინააღმდეგოდ მუშაობს ყველა შემთხვევაში. ხა აი დეოლიგარქიზაცია უბრალოდ და რაც თქვენს იყო საწინააღმდეგო იმისაც უნდა გააკეთოთ, ხო? როგორც კი ამას მიიღებენ, მე უკვე ვესაუბრე ადამიანებს, რომლებიც მოცემის მიმართ სიმპათიით არიან გაწყობილები და თქვენს რომ ეხა ეგ თუ გააკეთე, მაგას არ გააკეთე. ანუ აღარავის აღარ ჯერა, რომ აი ეს რიტორიკა, რომ ჩვენ ევროპამ გთხოვა ოლიგარქების რაღაცნაირად შევიწროება და ჩვენ ამიტომ ხაზარაძე და ქეზერაშვილი შევავიწროვეთ, აი ამის არავინ არ წაყვება და ყველა მიცის, რომ ეს იქნება დამაზიანებელი ისევ ევროკავშირში გაწევრიანების. ამიტომ ძალიან კარგი მომენტი არის ჩვენთვის ყველასთვის და სამწუხარო ის რომ გვიწევს ძიძგილაობა იმაზე, რაც არ უნდა გვიწევდეს, ვეროთ უფრო წყნარად შეიძლება მიდიოდეს პროცესები, მაგრამ ისევ რა მოთმინებით და უკან არ დახევით ალბათ ყველაზე ეფექტიანები ვიქნებით. აი ამ პროცესში მინიმუმ ერთი რაც მახსენდება, რაც თვითონ დასკვნაში რეკომენდაციაში წერი არის სახალხო დამცველის არჩევის პროცედურა, ხო? და არამხოლოდ ბევრი სხვა საკანონმდებლო პროცესში მიმდინარე საკითხები, რომელიც აი ჩვენ რა გამოვიტანოთ ალბათ იმ ადამიანებს, რომელიც ამ პროცესებს ვაკვირდებით, რომ აი ეს საკითხები არის ის, რომელიც წერია რეკომენდაციაში და აი რა იქნება შენი ნაბიჯი. კი, ხელშესახებია, მაინდაა ეს რაღაც ეფემერული მართლმსაჯულის რეფორმა კი არა, პოლიტიკური პატრიონები ყავს, ხვალ არ ყავს. ხო, გამოვიდა პრეზიდენტი შეიძლება ეს ნაბიჯია. სახალხო დამცველზე შევთანხმდით ყველა, რომ ეს უნდა იყოს, უნდა იყოს. ხო, რაღაც ნაბიჯები არის, რაც შეიძლება ეგრო გააკეთო, მაგრამ პრობლემა ხომ თავარი იქ არის რა, ანუ პრობლემა ხომ მართლა დეოლიგარქიზაციის კანონის მიღებაში არ არის, პრობლემა არ არის, რომ ხელიდან არ გინდა გაუშვა და რაც უფრო დიდი იქნება წნეხი, მოუწევთ ამის გაკეთება. ყველა ვარიანტში მოუწევთ თვით გადარჩენის ინსტინქტის მოქმედების მექანიზმი, რომ ის ის ზერმაკაცს აი ეს უნდა ჩაერთოს რა და მგონია რომ ჩაერთვება თუ ეს 120,000 ადამიანი თვეში ერთხელ მინიმუმ დადგება იქ რაც დადგება. როგორც კი ეს ჩაერთვება, ის თავის თავს უშველის და მე ამათ რა ეშველება თქო თავს. თავარი შეკითხვა არის, ეგ უკვე ჩართული აქვს და იმიტომ იქცევა ასე რუსეთის მხრიდან თუ არის ეს თქო მარტინეს რომელ ციკლს ამბობა, ხო რა ვერ შევალთ, მაგრამ კარგი იქნება თუ როგორც აკამდეც მოქცეულა მისი ეს ინსტინქტი, ასეც ახლაც ასე მოიქცევა. ხო, ბოლოს კი შეგვიძლია წავიდეთ, მადლობა ორივეს, მადლობა პირიქით სტუმრობისთვის და ამ თემაზე საუბრისთვის. ოღონდ საუბრისთვის იმ ჭრილში არა ის რაღაც დაუპირისპირდეთ ერთმანეთს, უცნაური იდეები მოზდით სამწუხაროდ, ხო ეხა მათ შორის ოპოზიციას. არამედ აი ჩვენ გვაქვს ხო აი გაკვეთილები გვაქვს იქნა ისტორიკოს ბრძანდეთ. ოპოზიციას უნდა ისაოს გაკვეთილის ხალხი რო დგას, ეს მათი ხალხი არ არის, ეს ვართ ყველა ჩვენ, ვისაც გვინდა ცვლილების განხორციელება. მათაც ალბათ ჩვენს ცალსახად, ამიტომ ამას თუ შეეშვებიან, უფრო უკეთეს იქნება. ხო და რაღაცა ისე ფორმალ ასე ვიტყოდი რაღაცა ჩვენ გვაქვს გამოცდილება
იმ ქვეყნების რომლებსაც ჰქონდათ ეს ოლიგარქიული მართლობა, გულ დაუდგეთ რა, ვიკითხოთ, წეროთ, ხალხს აუხსნათ ეს ყველაფერი, მათ შორის ეს ფორმატებით, ხო, ეს პოდკასტი იქნება ეს ნებისმიერი ფორმატი და ამ ექვსთვის პროცესში ვიყოთ აი ძალიან ხიზლად, თანმიმდევრული, მტკიცეთ და არაძალადობრივად რაც თავი. კი. მადლობა კიდევ ერთხელ. მადლობა სტუმრობისთვის, ჩემს მაყურებელს დავიმშვიდობი. ეს იყო პოდკასტი ვინ რას ითხოვს. ეს გავა ეთერში შაბათს საღამოს. შემდეგ შეხვედრამდე.